Dres Aris Shabbat. Ori Iulisi, Saeklesio kalendri, dres aris 19 Iulisi 2022 წელი. Da dres aris xseneba motsikulisa. Upirveles qovlisa, sva tsmindanebets qovs, magram dres aris motsikulis xseneba, es aris 12 tagani Iesu Kristes 12 motsikulan 1-1. Რომელიც 4-ვე მახარებელს ყავს მოხსენებული და რომელიც მოიხსენება რამდენიმე სხვადასხვა სახელით. Და მე მინდა ეს სახელები ჩამოგითვალოთ და უბრალოდ სახარებაში გითხრათ რა სად არის მოხსენ. 4-ვე მახარებელი იხსენებს, ეს არის მოციქული, ნუ კალენდარში ესე გვიწერია. იუდა ხორცელა ძმა უფლისა. Ნუ სახარებაში კი ხე გეტყვით იქაც წერია იუდა არა ისკარიოტელი, მაგრამ გარდა ამისა, ესე იგი, იგი მოხსენებულია როგორც თადეოსი, როგორც ლებეოსი, რომელსაც ეწოდა თადეოს. Და ერთ ადგილას როგორც ბარსაბა ისეც არის მოხსენებული, იუდა ალფესი. Მოკლედ აი ხა მე ჩამოგითვლით ამას ყველაფერს და მე ვისაუბროთ მოციქული თადეოზის, ჩვენ მაინც როგორც თადეოზი ყველაზე მეტად ესე ვიცნობთ ამ მოციქულს თადეოზის შესახებ. Ესე იგი, მათეს სახარებაში არის 24, ხო და რა, ესე იგი, ეს სხვადასხვა სახელებით არის მოხსენებული და სხვათა შორის განსხვავებული აზრიც კი არსებობს, რომ სხვადასხვა პიროვნებებზეა საუბარი. Მაგალითად, თქვათ იუდა, რომელმაც დაწერა ეპისტოლე, ერთ-ერთი ეპისტოლე, კათოლიკე, ანუ საზოგადო ეპისტოლეები არის იუდას მიერ დაწერილი. Თვითონ ესე მოიხსენებს იქ თავის თავს როგორც იუდა, ძმა იაკობისი. ეხლა ამ ყველაფერს აგიხსნით რა და როგორ არის. Და არსებობს აზრი, რომ შეიძლება განსხვავებულ პიროვნებებზეც იყოს ლაპარაკი, მაგრამ რა თქმა უნდა, ნუ საბოლოო ჯამში, აი მაგალითად ორიგენი, რომელიც ძალიან დიდი მკვლევარი იყო სახარების, ათანასე დიდი, ნეტარი იერონიმე, თვლიან, რომ ეს ყველა არის ერთი პიროვნება და ნუ ჩვენი ტრადიციის მიხედვითაც ასეა. ესე იგი, მათე სახარების მეათე თავის 2-4 მუხლებია, ჩამოთვლილი არის მოციქულების სახელები. 12 ამათ მოციქულთა სახელები ესე არის: პირველად სვიმონ, რომელსაც ეწოდა პეტრე, და ანდრია ძმაიმისი, იაკობ ზებედესი და იოანე ძმაიმისი, ფილიპე და ბართლომე, თომა და მათეოს მეზვერე, იაკობ ალფესი და ლებეოს, რომელსაც ეწოდა თადეოს, სიმონ კანანელი და იუდა ისკარიოტელი, რომელმაც განსა იგი. მარკოზის სახარების მესამე თავის 16-19 მუხლები, რატო გიკითხავთ ამას, მე გეტყვით, რა არის აქ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი. Და დაზდო სახელები: სიმონ პეტრე და იაკობ ზებედესი და იოანე და ძმა იაკობისი, და იოანე ძმა იაკობისი, და დაზდო ამათ სახელები: ბანერგეს ამათ დაარქვა ბანერგეს, რომელიც არის ძელი ქუხილისანი, ანდრია და ფილიპე, ბართლომე და მათეოს, თომა და იაკობ ალფესი, თადეოს და სვიმონ კანანელი და იუდა ისკარიოტელი, რომელმანცა მისცა იგი. Და შემდეგ ლუკას სახარების მე-6 თავის 13-16 მუხლებია: სვიმონ, რომელსაც უწოდა პეტრე, ანდრია ძმაიმისი, იაკობ და იოანე, ფილიპე და ბართლომე, მათეოს, თომა და იაკობ ალფესი, და სვიმონ, რომელსაც ერქვა მოშურნე და იუდა იაკობისი და იუდა ისკარიოტელი, რომელმანცა იქნა გამცემელ. Და საქმე მოციქულთაში არის ჩამონათვალი კიდე: პეტრე და იოანე, იაკობ და ანდრია, ფილიპე და თომა, ბართლომე და მათეოს, იაკობ ალფესი და სვიმონ მოშურნე და იუდა იაკობისი. აი სხვადასხვანაირად არის ნახსენები. და კიდევ რა წერია მის შესახებ, სად არის ნახსენები სახარებაში. Ეს არის როდესაც მათე სახარების, ესე იგი, 13 თავია და მარკოზის 6 თავი, ესე იგი, როდესაც ნაზარეთის მაცხოვრებლები შეეჭდნენ იესოს თაებრივ წარმომავლობაში, ეს ანუ არა ხო ის არ არისო, რომელსაც ვიცნობთ, ანუ არა დედასამისა ქვია, ან მარიამ და ნახეთ, ძმანი მისნი იაკობ და იოსებ და სვიმონ და იუდა, იესოზეა ლაპარაკი. ანუ ძმანი მისნი, ძმანი იესოსნი, იესოს ძმები, იაკობ და იოსებ და სვიმონ და იუდა. Და ანუ ესე არ არის ხუროს მის და ძე მარიამის და ძმა იაკობისი და იესოსი იუდას და სიმონისა? ამათი ძმა არ არის იესო ქრისტე? ანუ ესენი ძმები არიან ყველანი. ეხა რას ნიშნავს ეს, უნდა აგიხსნათ.
Da kidev bolus aris esegi მოხსენებული იოანესთან მე-14 თავში დარქვა მას იუდა, აქ უკვე ძალიან ახლოს არის იუდა ისკარიოტელის გამცემის ამბავი და ამიტომ აქ ესეა მოხსენებული. ნახეთ, თქვა მას იუდა არა ისკარიოტელმან, ანუ ამ მოციქულზე ლაპარაკი, უფალო რა იარს რამე თუ ჩვენ გამოგიცხადებ თავზე შენსა და არა სოფელსა. Ну, ესე იგი დავიწყოთ პირველად იმითი რომ ესე იგი ისე ძმების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ვინ არიან მისი ძმები. ესე იგი იაკობ, ესე იგი ესეთი ორი მოსაზრება არსებობს. ერთი არის ნეტარი იერონიმე ამბობს, ეს ხუთ მე-5 საუკუნის ავტორია, უდიდესი წმინდანი და დიდი მკვლევარი საფუძველი და ის ამბობს, რომ ესანი არიან კლეოპას შვილები. კლეოპა ალფესი ერთა იგივეა ესა, ესე იგი კლეოპა ეს არის იოსებ დამწინდველის ძმა და ამის შვილები არიან, ესე ამბობს იერონიმე, მაგრამ ძირითადად ბიზანტიური ტრადიცია და აი დღევანდელი ტრადიციის მიხედვით ჩვენ თვლით, რომ ესენი არიან იოსებ დამწინდველის შვილები პირველი ოჯახიდან, აი ძმები, რომლებიც არიან ჩამოთვლილი. და სხვათა შორის ამ ძმებში ერთ-ერთი ძმა არის სვიმონ, სვინახსენები, სვიმონი, ეს არის სვიმონ კანანელი. და იუდას, ესე იგი ახლა ვესწრები, რომ დავალაგო ეს აზრები, ესე იგი იუდას პირველი მთავარი კითხვა ალბათ ის არის, რატო ქვია ამდენი სახელი ერთდროულად, ხო? Ну, აქ ძირითადად არის ლაპარაკი იმაზე, რომ ორი სახელია, ესე იგი ლებეოს, რომელსაც ეწოდა თადეოს, ანუ თადეოზე ეწოდა საბოლოო და იუდა ცენტრალური სახელი, მთავარი, რომელსაც დღესაც ესე მოიხსენება კალენდარში. რატო ეს სახელების სიმრავლე? Ну, ესეთი ტრადიცია არსებობდა ებრაელებში, რომ ორი სახელი შეიძლება დარქმეოდა ადამიანს და დღესაც გვაქვს ჩვენ ასეთი ტრადიცია, რომელსაც მოფერებითი სახელი, რომელიც სულაც არ არის აუცილებელი, რომ მოფერებითაც ჟღერდეს, ესე რომ ვთქვათ რა. მაგალითად, რა ვიცი, ხა აღარ ჩამოთვლი, კნინობითი სახელები არსებობს, რომლებიც ქვიათ ადამიანებს შინაური სახელები ვთქვათ, ხო? მაგრამ არსებობდა ოფიციალური სახელი და მისი ოფიციალური სახელი რომაული და ბერძნული, ესე იგი რომაელებისთვის და ბერძნებისთვის ოფიციალური სახელი იყო იუდა. ანუ ჩვენც გვაქვს, ხო, დღეს ესე პასპორტში სხვანაირად უწერი ადამიანს და სხვანაირად ქვია და სხვათა შორის მაგალითად დავითი ქვია ადამიანს და არჩილ უწერია პასპორტში, ეს არის ჩვენი ხალწერი მაგალითად. ხო, და ესე იგი ესეთი მაგალითები არსებობს და აი ამას ერქვა იუდა ოფიციალური სახელი ბერძნებისთვის და რომაელებისთვის და მოფერებითი არა, ესე იგი შინაურული სახელი, ესე რომ ვთქვათ, შინაურული სახელი ახლობლებისთვის ეს იყო თადეოსი. Და სწორედ ამ ტრადიციით შემორჩა ჩვენს მწერლობაში, ჩვენს ტრადიციებში ქართული და სომხური პირველ რიგში, იმიტომ რომ ეხლა მოგახსენებთ მისი მოღვაწეობის შესახებ, დავადგინოთ საბოლოოდ მისი პიროვნება და მერე მოგიყვებით სადა როგორ იქა დაგა თადეოზმა, მე ესე მოიუდა თადეოზე, ესე მოვიხსენებ ხოლმე ამას. Ну, კიდევ ერთი ეს თემა არის ძმა. ესე იგი, რომ ეს იყო ძმა უფლისა, იმიტომ რომ ძმა ებრაული ტრადიციით ერქვა ბიძაშვილსაც. დღესაც არსებობს, თქვა ზოგიერთ ენებში, ქართულად არ ვიცი როგორი თარგმნება, მე კი მოვიგონე რაღაც სიტყვა, მაგრამ ყველას არ მოწონს ეს სიტყვა. ესე იგი ღვიძლი ძმა არსებობს, ხო? აი ქართულად ვამბობთ, რომ აი თქვა რო იტყვის, რომ ძმა არის, აი გასა უფრო დასა გასამყარებლად ამისი ამბობენ, რომ აი ღვიძლი ძმა, იმიტომ რომ ნახევარძმა შეიძლება იყოს ეს. და აი ეს ღვიძლი, ესე იგი არის, ესე იგი რუსულად არის მაგალითად და არა მარტო რუსულად, ესე იგი ვთქვათ აი ბრაულათაც არის, დაიურადნი ბრატ, ორმაგი კი არა. მე რაღაც ესე მოვიფიქრე, რომ ორ ღვიძლი ძმა დავარქვათ, იმიტომ რომ ტრაიურადნიც არსებობს სამ ღვიძლი ძმა, ესე იგი. Ну ხა შეიძლება ცოტა იუმორია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძმა და ბევრენაში სხვათა შორის ძმათ მოიხსენებიან ბიძაშვილები. ჩვენ გვაქართლოთ სიტყვა ბიძაშვილი, მამიდაშვილი, დეიდაშვილი, აი ესენი ყველანი არიან ძმები. ძმები და დები და აი ეს ძმები სწორედ იოსებ დამწინდველის შვილები პირველი ქორწილიდან იყვნენ ამისი ესე იგი ძმები, ოღონდ არა ღვიძლი ძმები.
იესოსთვის, მაგრამ ერთმანეთისთვის კი ძმები არიან. ესენი იოსებ დამწინდელი შვილებზე ლაპარაკი და ეხა ნახეთ რა მოხდა. ესეთი მოგვიანებით ბიზანტიურ სვინაქს არის მიხედვით, არის ესეთი ესეთი გადმოცემა, რომ კიდევ მოხსენებულია ხო იაკობი ძმა უფლისა, ეს ისეთი იოსების შვილია და რა მოხდა. ნახეთ, როდესაც იესო დაიბადა, როდესაც იესოს ხამ იოსებს ხო სხვა შვილები ყავდა და ნუ საერთოდ გაჭირვებული ხალხი იყო ესენი და მატერიალურად არ იყვნენ დიდი კეთილდღეობით არ ცხოვრობდნენ და იოსებს გააჩნდა თავისი მამული რაღაცა, ნუ რაც მემკვიდრეობით ერგო და ის იყო დანაწილებული შვილებს შორის, იმიტომ რომ აღარ ფიქრობდა იოსები, რომ შვილი ეყოლებოდა, აღარ აღარ უნდა ყოლოდა შვილი, მაგრამ რადგან მარიამს გაუჩნდა შვილი და იესობით არწმუნდა, რომ ეს სული წმინდისგან არის, მან იშვილა იესო, იშვილა ყველანაირად იურიდიულათაც მათ შორის და აუცილებელი იყო, რომ იესოსთვის რაღაცა მემკვიდრეობა მიეცა. და ამ შვილებმა ყველა მოარი უთხრა სხვათა შორის ამ მემკვიდრეობის მიცემაზე, მათ შორის დღევანდელმა ჩვენმა წმინდანმა იუდამაც. იუდამაც უთხრა უარი იგივე თადეოზმა, ერთადერთი ვინც თავისი მიწა გაუყო ახლად შობილს, ეს იყო იაკობი ხურციელა ძმა უფლისა, იაკობ იერუსალიმის პირველი პატრიარქი და სხვათა შორის აქვე ვიტყვი, რომ მოციქულთა განწესებაში ნახსენებია, რომ იუდა ძმა უფლისა იყო მესამე პატრიარქი იერუსალიმის და იყო შვიდი წელი პატრიარქი. Ну, იაკობმა მოკლედ თავისი მიწა გაუყო და ამითი გაფორმდა, ესე იგი დაკანონდა იესო როგორც კანონიერი შვილი და ამის შემდეგ კიდევ არის ესეთი ადგილი, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ესე იგი ეს არის იოანეს სახარებაში მეშვიდე თავის მეხუთე მუხლია, რომ რამე თუ არცა ძმათა მისთა რწმენა მისი, ანუ ესე იგი ერთი რომ მიწა არ მიცეს და მეორე არ ჯეროდათ, აი ბოლომდე ვერ, ესე იგი ერთადერთი იაკობი იყო, რომელმაც თავიდანვე მიიღო იესო და ესენი ამათ, ესენიც აი როგორც ხვები ხო მოგახსენეთ, ეჭვი იყო ხო, რომ აი რა ჩვენ თვალწინ დაიბადა, გაიზარდა, ეხა ეს როგორ არის ის ქრისტე, რომელსაც ველოდებით, ვერ მიიღეს და ამ ძმებს არ ჯეროდათ. აი ამის გამო, ამ ყველაფრის გამო იუდა ძალიან განიცდიდა ამას მერე მოგვიანებით. ამათ ყველამ დაიჯერეს და მიიღეს ქრისტე მხოლოდ მისი ამაღლების შემდეგ. აი როგორ წერია, ესე იგი საქმე მოციქულთა პირველი თავის მე-14 მუხლია, ესე ყოველნი იყვნეს განკრძალულ ლოცვასა და ვედრებასა ერთბამად დედითურთ და მარიამ დედით, დედებითურთ, ანუ დედები მარიამ დედით და იესოსით და ძმებითურთ მისით. ანუ ესე იგი, როდესაც იესო ამაღლდა, აი მხოლოდ ამის შემდეგ საბოლოოდ მიიღეს და ირწმუნეს და მიუხედავად იმისა იუდამ რა თქმა უნდა ცოტა ადრე, მაგრამ იმიტომ რომ 12 მოციქულის სიაში იყო ქადაგებდა, მაგრამ როგორც იცით მოციქულებმა ქადაგება ძირითადად დაიწყეს იესოს ამაღლების, ნუ აღდგომის და ამაღლების შემდეგ და აი მათ შორის სწორედ ერთ-ერთი იყო იუდა, რომელიც ძალიან იმდენად განიცდიდა, ეხლა კიდე ძალიან საინტერესო ამბავი უნდა გითხრათ, იუდას ეპისტოლე არის სახარებაში, ნახეთ, ერთი გვერდია სულ და წაიკითხეთ, ძალიან შთამბეშთავია, ძალიან საინტერესო ეპისტოლეა და ესე იწყება: იუდა ძმა იაკობისი. აი ეს არის ძალიან საინტერესო ამბავი, რომ ესე იგი იმის გამო, რომ აი მან რაღაცა ეს თავიდანვე ვერ გულისხმაყო და ესე რაღაცა უკმაყოფილო იყო მოკლედ თავის აქციით, ვერ სხვები კი უწოდებენ და ჩვენ კი უწოდებთ იუდა ძმა უფლისა, მაგრამ თვითონ თავისთავად უფლის ძმას არ უწოდებდა, იაკობის ძმა, რომელიც იყო უფლის ძმა, ხო, თვითონაც იყო, მაგრამ იუდა, ესე იგი ძმა იაკობის, ესე მოიხსენებს თავისთავად თავისავე ეპისტოლეში. Ну, ესე იგი მისი ერთ-ერთი სახელი ასევე იყო ლებეოს, რომელსაც ეწოდა თადეოს, ესე წერია სახარებაში, ლებეოს ბებრალოთ ნიშნავს მამაცი, გულადი, ესე იგი და იერონიმე, ნატარი იერონიმე ამბობს, რომ მას შეესაბამება ლათინური კორკულუმ,
Kord, kord nişavs guls, anu guli, igulis meba ese egi gadat anti nişnolobit, nu ese egi es aris gulitadi adamiani da aseve gadat anti nişnolobit latinurat es sitqo gamoiqeneba gunieri da ichquiani adamiani, ese es saheli erkva lebeusi tavidan da da shemdeg İsrail'si ikadaga. Ho, ay tavarı lagatsa ki de bunda gitkrat ekhav braut xogun çıkar o prostrapat. Mogi xoet sinasta. Doğru ekhav dansa interesan bavuna moga xsenot. Ho da imas vam bobdiro. Esegi esi xoet armasho bit edesidan. Es tadeo titun da ibada edesashi. Da edesa kalaki da. Iko ebraeli edeseli ebraeli. Orada nu titun çamovida mere. ეს გაბნეულები იყვნენ მოკლედ ეს ერთად არ ცხოვრობდა მთელი ოჯახი ხო ხო და ჩამოვიდა ედესიდან და იმის გამო რომ ეს ედესელი იყო ეს ცნობილი ისტორია ანუ გადმოცემა ესეთი რომ იესო ქრისტემ ავგაროზისგან აბგარ აბგარი ქართულად ალბათ უფრო აბგარი ნუ არა ავგაროზი ციხმარება ეს სიტყვა ავგაროზი მეფე იყო ძალიან ავად და ედესის მეფე და მან ავგაროზმა მიწერა იესო ქრისტეს წერილი ეს გადმოცემული და შედა ეს არსებობს ეს ნუ გადმოცემები ესე რომ ვთქვა მიწერა წერილი და თხოვა მიიწვია რომ გაიგო რომ ესეთი უდიდესი ესე იგი ნუ რა ვიცი ხა ბოლომდე არიცოდა ჯერ რა თქმა უნდა რომ ერთი იყო მაგრამ პოსტხში მიიწვია თავის სამეფოში და თხოვა რომ ჩამოსულიყო და განკურნებულიყო და იესომ შეუთვალა მის ესე იგი მის მალემს რბოლს თუ ვინც გამოაგზავნა მოკლედ ელჩი იმას დააბარა რომ ვერ ჩავა თვითონ იმიტომ რომ ნუ მოახლოვებული იყო უკვე ჯვარცმა ვერ ჩავა თვითონ მაგრამ გაუგზავნა ჯერთი ხელთუქმნელი ხატი ცნობილი აი სახეზე ნაჭერი რომელზეც გადავიდა მისი გამოსახულება ნუ ეს ხა რა თქმა უნდა საიდუმლოებით მოცული ამბავია ზუსტი დეტალები არ ვიცით მაგრამ მისი გამოსახულება სახის გამოსახულება გაუგზავნა და უთხრა რომ რომ აუცილებლად გამოუგზავნიდა თავის მოწაფეს თავის მოციქულს და აი სწორედ ამბობენ რომ იგულისხმა თადეოზე აქ ამ შემთხვევაში ოღონდ აქ კიდევ ერთი მომენტი ესეც უნდა გითხრათ მოკლედ გაუგზავნა ეს გამოსახულება და როგორც კი ეს შეეხო ამ გამოსახულებას აბგაროზი განიკურნა მაშინვე ამიტომ ისი დიდი პატივით ელოდებოდა მოციქულის ჩამოსვლას არის აქაც განსხვავებული აზრი რომ კიდევ არ ერთი მოციქული თადეოზი 70-განი და არსებობს აზრი რომ 70-განი თადეოზი ჩავიდა თადეოზი ედესაში მაგრამ არსებობს კიდევ ასეთი აზრი რომ ნუ ეს თადეოზი 12-განი თადეოზი 70-განი და კიდე არის აზრი რომ 70-განი იყო ჩასული და მისი დაწყებული საქმე შემდეგ ჩავიდა თადეოზი 12-განი დღევანდელი იუდა იგივე თადეოზი და ჩავიდა და მან გააგრძელა შემდეგ ნიკადაგება ავგაროზი რა თქმა უნდა მოექცა და მოინათლა ამ სასწაულის შემდეგ უკვე მზად იყო და მოინათლა მასთან ესე იგი მთელი სახლეული და ამის შემდეგ ეხა მოკლედ გეტყვი და მე მოგიყვებით უფრო დაწვრილებით ამის შემდეგ ესე იგი მისი თხოვნით თადეოზი წავიდა საქადაგებლად სომხეთში დიდი სომხეთი მაშინდელი დიდი სომხეთის სახელმწიფოში წავიდა საქადაგებლად და შემდეგ ბართოლომე მოციქული იყო ჩამოსული სომხეთში ესეც საქადაგებლად ესენი შეხვდნენ ერთმანეთს ადგილიც კი არის მითითებული და სხვათა შორის მე ნამყოფი ვარ ამ ადგილას ეს არის არტაშატი ესე ქვია არტაშატი და ეს არის მე მოგვიანებით სადაც გრიგოლ განმანათლებელი ყავდა ხაროში ჩაგდებული მეფე ტრდაც ის მონასტერი არის იქა და ამ მონასტერთან შორე ახლოს არის ეს ადგილი სადაც ბართლომე და თადეოზი შეხვდნენ ერთმანეთს და ორივე მიქადაგა სომხეთში ბართლომეზე მე რა თქმა უნდა როცა მისი ხსენება იქნება უფრო დაწვრილებით მოგიყვებით და ბართლომეც
Ну ცოტა იქით შორი ახლოს არის, ესე იგი აზერბაიჯანის დღევანდელი ალბანეთში იქადაგა ქრისტიანობა და დღევანდელი ესე იგი ვანის ტბასთან არის მისი დიდი ბერტელა ბაზილიკა აშენებული და ნუ ახლა ამის შესახებ აღარ მოგიყვებით და რაც შეეხება თადეოს მან ესე იგი ესე ქვია იმ ადგილს შავარშანი, არტაზი ქვია იმ ხარეს, შავარშანში, სადაც ამასაც მოგიყვებით, დაწვრილებით, ეხლა რატო გიყვეთ, ამდენჯერ მოგიყვებით, რატო გეუნებით, ეხლა გეტყვით. Და ესე იგი, სომხეთში იყო მეფე სანატრუკი, ვინც იყო მოკლედ ამ ედესის მეფის, ამ აბგაროსის გარდაცვალების შემდეგ ედესის მეფე გახდა მისი შვილი და აი ეს მისი დისწული სანატრუკი გახდა სომხეთის მეფე და ნუ შემდეგ განვითარდა მოვლენები და ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ. Ну, წმინდა ნაწილები, წმინდა, ну, ხო, რაც შეეხება ტექსტებს, სომხ ისტორიკოსების ტექსტში, სომხეთში მოღვაწეობა განსაკუთრებით მოციქული თადეოზის მეხუთე საუკუნის ტექსტები ძალიან საინტერესო არის მოსე ხორენელი უპირველეს ყოვლისა და ასევე უპირველეს ყოვლისა ისიც ფავსტოს ბუზანდი, რომელიც ჩვენ ვახსენეთ წმინდა იაკობ ნიზიბინელის შესახებ, როდესაც ვისაუბრეთ, იქ ვახსენეთ ფავსტოს ბუზანდი და აი ეს ფავსტოს ბუზანდს აქვს აღწერილი ასევე მისი ცხოვრება. Ну, წმინდა ნაწილები უპირველეს ყოვლისა ინახება დღეს წმინდა პეტრეს ტაძარში, რომში, ვატიკანში, იოსებ დამწინდველის ეკვდერი არის იქა და იქ ინახება. შემდეგ რიმში, ტულუზაში, კიონში, ეჩმიაძინში, ახალქალაქში და ასევე ამერიკაში, სომხეთიდან გააგზავნეს ჩიკაგოში 1929 წელს, ასევე ლვოვში წმინდა გიორგის ტაძარში და ოდესაში წმინდა ილიას მონასტერში. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რა, როგორც მოგახსენეთ სიმონ კანანელი და ნუ ესენი ძმები იყვნენ, ხო, თადეოზი და სიმონ კანანელი და აი თადეოზი და სიმონ კანანელის ხსენება ერთად არის 28 ოქტომბერს დასავლეთის ეკლესიაში. არ ვიცი რატო ყოველ შემთხვევაში ჩვენც გვაქვს ახლა უნდა გაჩვენოთ ეს წმინდა ნაწილები, უნდა გაჩვენოთ წმინდა ნაწილები ერთად არის სიმონ კანანელის და თადეოზის საკმაოდ დიდი ფრაგმენტები. Ну, ბოლოს ახლა ას ვინახავ ესე იგი სათქმელად, ეს არის წმინდა თადეოზის მონასტერი დღევანდელი ირანის ტერიტორიაზე, სადაც იგი აღესრულა, მაშინ ეს იყო დიდი სომხეთი და აი ღვთის შეწევნით ისე მოხდა, რომ მე ამ კურსში ორი დღე გუშინ ჩავბრუნდი იქიდან, ვიმოგზავრე, წავედი სპეციალურად, ესე იგი თურქეთიდან გადავედი ირანში, ბევრი თავგადასავალი გადავიტანე, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩავახციე და ვნახე ეს მონასტერი, ის ადგილი, სადაც აღესრულა მოციქული თადეოზი და მინდა ახლა გაჩვენოთ ეს გადაღებული მასალა. Ну, დიდი ხანს გრძელდება, მაგრამ იმედია, რომ საინტერესით უყურეთ, 45 წუთი გრძელდება. ამის შემდეგ კი დაგიბრუნდებით ისევე და გავაგრძელოთ დღევანდელი წმინდანების შესახებ საუბარი და სანამ წმინდა ნაწილებს გაჩვენებ და გამოსახულებებს. ესე იგი, წმინდა თადეოს ევედრებიან გამოუვალი სიტუაციის, გამოუვალ მდგომარეობაში. Და ამ დროს ეხმარება ადამიანებს და მე ეს არ მახსოვდა მართალი რო გითხრათ და ნუ ისეთ განსასწრებში გავიარე და ისეთ გამოუვალ სიტუაციაში აღმოჩნდა და ისე გაიხსნა მერე რაღაცნაირად, აი მოგიყვებით და გაჩვენებთ ამ ყველაფერს, ისე გაიხსნა ხსნა, რომ ეხა მაგალითად აი როდესაც მე უკვე კიდევ ერთხელ გადავალე თვალე და გავიხსენე, რომ ეს გამოუვალ მდგომარეობაში ფარველი წმინდანია, ვისაც მე ესე იგი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და ყოველთვის მეცოდინება მე თვითონ და თქვენს გირჩევთ, თუ შემთხვევით მოხდა რომ გამოუვალ სიტუაციაში აღმოჩნდით, შევედრეთ წმინდა თადეოს და აუცილებლად დაგეხმარებათ. აი აუცილებლად ორი ასლი არ არის. ეხლა მე გაჩვენებ უპირველეს ყოვლისა წმინდა ნაწილს. აი რამხელა ფრაგმენტი გვაქვს ნახეთ საოცრება. აი
Akiden gaçönebt. Aykatseriya. Aykatseriya, esegi kharchans kargatakada. Როგორ გავაკეთოთ ფოკუსი არ არის კამერაში შუშის გამო სხვა შორის ის შუშა გორი შუშა აი ეს არის აქეთ არის დიდი ნაწილი არის ესე იგი სწორედ თადეოზის და აქეთ უფრო პატარა ნაწილი არის სიმონ კანანელის აი ლათინურად აწერია აი ეს არის სიმონ კანანელის აი ესე ესე ალბათ ხო ესე უფრო გაჩვენს აი გამიშვით აი სიმონ კანანელი აი იუდას იუდა ხორცელაც მოუფლისა იგივე თადეოზი Da, ეხლა გაჩვენოთ გამოსახულებები მეორე ხუთე საუკუნის შუა პერიოდის რაღაც ბწყინვალესი მოზაიკა არსებობს რავენაში მართლმადიდებელთა ბაპტისტერი მიანუ სანათლავ ესე ქვია და თვითონ გამოსახულებას გაჩვენოთ და მე გაჩვენოთ გადიდებული როგორ არის აი ესეთია სახი გავადიდე მაგრამ ნუ ეხლა წარმოიდგინეთ გუმბათია გადაღებული და კარგად არ ჩანს მაგრამ აი 12-ე მოციქულია გამოხატული აი ესე ესე გამოიყურება. ეს არის მოციქული თადეოზი, იუდა, შემდეგ აი ესეთია, აი ესე არის გუმბათი ზემოდან, აი ესე ჩანს 12-ე მოციქული. ცოტა უფრო შორიდანაც გაჩვენებთ ახლა ამას. აი ესე. აი ესე და კიდევ იმის გამო რომ ეს ჩვენი წინა ნაწილები ერთად არის, აქ ერთ-ერთი არის ასევე წმინდა მოციქული სიმონ კანანელი, აი ესე გამოიყურება და იცით რა არის საინტერესო, აი დაუკვირდით სახე ძალიან გავს. Და ოღონდ იმას წორი აქვს და ეს კიდევ კლავთ უწერული. Აი ესე, გადიდებულს გაჩვენებთ ახლა სიმონ კანანელს. Აი ეს. ასევე გვაქვს კიდევ მეექვსე საუკუნის მოზაიკა, ეს არის ბიზანტიურ მუზეუმში, ნიკოსიაში. აი ესე გამოიყურება. აი ეს არის თადეოზი. და კიდევ გვაქვს ნუ ბევრი გამოსახულება, მეათე გამოსახულების გამოსახულება გვაქვს სინა. აი მეფე აი ეს არის თადეოზი, ეს არის მეფე ავგაროზი და სხვა წმინდანებიც არიან კიდე გამოხატული. აი ესეა. აი როდესაც ავგაროს გადასცემენ ხელთუქმნელს მეათე საუკუნის სინის სინაზე ეკატერინეს მინა ეკატერინეს მონასტერის სინასთან იქიდან არის ეს გამოსახულება. შემდეგ აი ისევ სიმონ კანანელი და ერთად არიან გამოხატული სიმონ კანანელი და თადეოზი ანუ იუდა და შემდეგ არის მისი წამება გამოხატული. აი ეს არის სანტრუკი მეფე ვისი ბძანებითაც აწამეს სომხეთის მეფე. მოგიყვებით, მოგიყვებით ამ მოგზაურობის დროს მოგიყვებით როგორ მოიქცა მე როგორ უარყო სანტროკმა და მისი ქალიშვილი სანტო დედოფალინო ეს აი კიდევ ეს არის კიევი 1013 წელი აი მოზაიკა შემდეგ ეს არის ბიზანტიური ხელნაწერიდან ესეთი გამოსახულება თადეოზე აწერია ამას და აი კიდევ ბიზანტიური სხვა ხელნაწერიდან ესეთია და უფრო გადიდებულს გაჩვენებთ ამას ახლა. აი ესე გამოიყურება. შემდეგ ბულგარეთი მე-15 საუკუნე ფრესკარი, აი ესეთი ფრესკა ბულგარეთიდან. აღარ ვაზუსტებ ახლა ჩქარობ ცოტას და შემდეგ ჩვენი ათონური ხელნაწერიდან ესე არის ცალკე კალენდარის მიხედვით. თადეოზი აი ესე გამოიყურება დაზიანებული აქვს ცოტა სახე აქა და კიდევ არის მოციქულთა ზიარება და აი ეგ არის თადეოზი აი ეს არის თადეოზი აი ეს არის თადეოზი აი ეს ახლა გაჩვენებს გადიდებულს აი ეს აი აი ესე გამოიყურება ნუ მე რა თქმა უნდა ძალიან ვჩქარობ რომ გადავიდე ხა და თქვენთან ერთად წაგიყვანოთ სამოგზაუროთ. სამოგზაუროთ, მოგიყვებით როგორ ვიმოგზაურე, როგორ მოვინახულე და შემდეგ დაგიბრუნდები და აქედან გავაგზავნოთ სხვა წმინდანების შესახებ ვისაუბრებთ. დავიწყეთ გადაღება.
ჩვენ ახლა ახლახანს გადმოვკვეთეთ თურქეთის საზღვარი საქართველოსთან და დღეს მიუახლოვდებით ირანის საზღვარს, სადაც არის წმინდა მოციქული თადეოზის გარდაცვალების ადგილი და მის სახელზე აშენებული მონასტერი. Ამ ამბებს დაწვრილებით მოგიყვებით ყველაფერს. Ჩვენ გავივლით ახლა ყარს და ჩავალთ ქალაქ დოუბაიზით, იქ გავჩერდებით რამე და შემდეგ გავაგრძელებ ჩვენს მოგზაურობას. ხვალთის შეწევნით გადავკვეთავთ სწორედ ირანის საზღვარს და შემდეგ უკვე აღარ არის შოლსის მონასტერი, სადაც მივდივართ, წმინდა თადეოზის სახელობის მონასტერი. Ну, ამ ყველაფერს მე დაწვრილებით მოგიყვებით. ახლა მივემგზავრებით წმინდა თადეოზის მონასტრისაკენ. ჯერჯერობით ვართ თურქეთში. ეს არის არარატის მთა, რომელიც ჩვენ წინ არის. ჩვენ ახლა ვართ არარატის დაბლობზე. აი დოუბეზია, დოუბეიაზიდიც გამოჩნდა. ახლა წრეს გავაკეთებთ, რომ გამოჩნდეს არარატის მთა. აი ეს არის დოუბეიაზიდი, პრაქტიკულად მოვედით. აი არარატის მთა. ფაქტიურად ეს არის ბოლო პუნქტი, აი ეს არის დოუბეიაზიდი, კიდე ერთხელ შევხედოთ არარატის მთას. აი არარატის მთა ჩანს, ახლა გავადიდებ. აი ფაქტიურად არარატის დაბლობზე ვართ აქ. ესე იგი, ჩვენი მიმართულება არის, რომ არარატის მთა მარხელმარცხნი უნდა დაგვჭეს უკან და გავაგრძელებთ მიმართულებას აღმოსავლეთით. ახლა ჩვენ ვართ არარატის მთის სამხრეთით. არარატის მხრის ჩრდილოეთით ზუსტად ჩვენს მოპირდაპირედ არის ერევანი და არის სომხეთი. თუმცა ეს არის ისტორიული სომხეთის ტერიტორია. და ფაქტიურად გამოდის, რომ ჩვენ მოციქულების კვალდაკვალ მივდივართ. ორმა მოციქულმა იქადა აქ, თადეოზმა და ბართლომემ. ბართლომეს საფლავის შორიახლოს არის, აქ არის ტაძარი წმინდა ბართლომეს სახელობის. ნუ ახლოს არ არის, მაგრამ აქ, ნუ ყოველთვის რაღაც სასრულ მანძილზე აქედან და ჩვენ ახლა აი მივყვებით წმინდა მოციქული თადეოზის ნაკვალევს. აი ეს ადგილები სუფეხით აქ მოვლილი წმინდა მოციქულ თადეოზს და აი ჩვენ გავაგრძელებთ ახლა მოგზაურობას. ახლა კი შევდივართ ქალაქ დოუბეიაზიდში. გადმოუკვეთეთ საზღვარი, ახლა ვართ ირანში. ესე იგი, მე აღარ მოუყვები ალბათ ყველა თავგადასავალს, რაც გადახდა. ერთადერთი რაც მინდა გითხრათ, რომ ირანში რაღაცა სხვაგან სხვა დროით განზომილებაში ვართ. რთული ქვეყანაა რაღაცნაირი. ესე იგი, ყველაფერს ესე ვერ მოგიყვებით დაწვრილებით. ორი დღეა საზღვრის გადმოკვეთაზე დაგვჭირდა, იმიტომ რომ
გუშინ გვინდოდა რომ გადმოგვეკეთა საზღვარი და და ესე იგი გავგზავნეს PCR ტესტი რადგან უცხოელები ხართო PCR ტესტი PCR უნდა გავკეთებ მოკლედ COVID ტესტი და ერთი დღე დაგჭირდა რა თავიდან ბოლომდე მოკლედ ამაში ხო და ეს ერთი და რო გადმოვით არავინ არაფერი არ მოგთხოვა სინამდვილეში საერთოდ არ მოუთხოვიათ ესე იგი არაფერი და ნუ მოკლედ გადმოვედით რაღაცნაირად და ეხა კი არ ვიცი კარგად რა ქვია იმ ადგილსადაც ვარ საზღვარი გადმოკვეთეთ მოკლედ თურქეთიდან და რო გადმოვედით მოკლედ რაღაც სერიოზული პრობლემაა რომ ამ ნომრები ჩემოგვიშვან ირანში და ჩემი მანქანა რითიც ვიყავი წამოსული დაგვატოვებინე საზღვარზე იმ პირობით რომ დღესვე დავბრუნდებით მე არ ვიცი რანერად მოვასწრებთ ყველაფერს იმედია რომ მოვასწრებთ არ არის შორს საზღვრიდან აქედან ის ტაძარი რომელიც უნდა ნახოთ წმინდა მოციქული თადეოზის სახელობის ხო და მოკლედ რაღაც ტაქსები არის აქ საზღვარზე ვიცი ჩვენი მერე და იეთ ჰამბინ ჩავაჯათ ბოშკა ეს ძღოლის ხმა ისმის ახლა ვიცი ჩვენი მერე და ჩამედანი შე ჰამბინ ჩავაჯათ მე ნაცალმშვი ბაქსაჯიხთა ძღოლი დაამთავრებს საუბარს ახლა გავაგზელებ მოკლედ მანქანა დაგვატოვებინეს საზღვარზე იმიტომ რომ არის სპეციალური ტაქსები რომლებსაც შეუძლიათ რომ მოგვემსახურონ და ეხა ამ ერთ-ერთი ასეთი სხვა ჩვენს ხალხი კარგია რა ესე იგი როგორც კი არ უცხ ეხა იმკაც რამე ზიანი არ მივაყენო მაგრამ როგორც კი გადმოვედით საზღვარზე ეს მებაჟე ვინც იყო ნუ ერთ-ერთი ვინც მოკლედ აგვიხსნა რაღაცეები გადმოყვა გაგვაცნო ეს ძღოლი რომელიც რომელსაც მივყავართ ეხა თავისი მანქანით შეგვითაფთა ყველაფერზე და მოკლედ ამიტომ ესე იგი რაღაცა შედარებით ეს მართალი გითხრათ რაღაც დროს უკვე ვიფიქრე რომ ალბათ შეიძლება ვეღარც მოგვეხერხებებთ რომ საკმაოდ გვიანი ეხა არის რომელი საათია 7-8 საათია ჩვენი დროით გონ ეხა ვერ დავხედავ საათს ტელეფონზე და ის კამერით ვიღებ და ხო და არ ვიცი თუ დაბნელებამდე მოვასწარეთ იმ ტაძრის გადაღება ყოველ შემთხვევაში გზაში მოგიყვებით რაღაცეებს ეხა ჯერ გიყვებით უბრალოდ იმ ამბებს როგორ გადმოკვეთეთ საზღვარი და კიდევ რა მოკლედ რაღაცა რთული სიტუაციაა ხო კიდე რაღაცა ფული აქვთ რაღაცა აი როგორ გითხრათ ესე იგი 100 ევრო ღირს მილიონი თურქული არა უკაცრავად ირანული რეალი ესე ქვია 100 ევრო ღირს 30 მილიონი აი დაახლოებით ესეთი ფასები აქა და ესეთი შარი ხო და ჩვენ გადავახურდავთ ეს ფული წინასწარ რაღაცა თანხა და ნუ მოკლედ ერთი ჩემთანი რამდენია ციტა ვერ წარმოიდგენთ რომ ნახოთ რა კუპიურებია აი 5000-იანი კუპიურა თქვა 50000-იანი რამდენი უნდა იყოს ხო ხა ხო და მოკლედ ესენი გადავახურდავთ მაგრამ როგორ ჩანს გადახურდავებაშიც რაღაც არასწორად მოქცეს მოქცეს ბევრად ნაკლები ვიდრე ღირსი ნამდვილეში ოღონდ ეს გადავახურდავთ აქ არა ირანში რო გადაგვეხურდავები ალბათ უფრო ბევრად უკეთესად გადავახურდავდით მაგრამ გონი არ ზღირდა გადახურდავა იმიტომ რომ არაფერი არ გვესაქმება ეხა აქ მარტო ის უნდა მოვასრო იმის ნახვა მარტო იმის ნახვა უნდა მოვასრო და შემდეგ ესე იგი მოკლედ მე ხა ვისარგებლებ შემთხვევით სანამ დღე არის და გადაღება შეიძლება იქ ტაძართან იმედია რაღაცნაირად გამოჩდება რაღაც ან განათებული იქნება რა ვიცი სანამ დიوار არ ცუცი და ხო და მანამდე მე ვისარგებლებ შემთხვევით და ეხა მოგიყვებით აი ამ თადეოზის სომხეთში უფრო სწორედ სომხეთში ოღონდ ეს ეხა ისტორიული სომხეთი ეხა ამ თუთას ირანის ტერიტორიაა და ხო და აი თადეოზის შესახებ მოგიყვებით როგორ მოხდა და სხვათა შორის რას ფიქრობდი იცით ცოტათი ესე რომ გავწვალდით აქ ძალიან გავწვალდით საშინაც ხელოდა თან მოკლედ ეს თურქებზე კი ვიძახი ჩამორჩენლები არიან მართკი მაგრამ არ ვიცი ხა შეურაცხყოფა არ მინდა არავის მევაყენო მაგრამ ნუ აი ამ ანალიზის გაკეთებას დაჭირდა ნუ აი საათები რიგში დგომა ოღონდ რიგში არ ვიძახი უბრალოდ სანამ მოახერხებდა და გააფორმებდა ეს თვითონ ვისაც ესახებოდა რა ხო და
ფიქრობდი რომ ხათაშორის მოციქულ თადეოს თხოვდი რომ ცოტათი იქნებ სუ ცოტათი ნუ ეხეთ მაგდენის აჩეგვილია რომ ის მაინც გავიგოთ სად მოვიდა და რა გადაიტანა ეხა ჩვენ თუ ასე დროს ესე ამ 21 საუკუნეში ამდენი ვიწვალეთ იმას მაშინ რა წვალებები შეხვდებოდა რაოც რა შეხვდებოდა და მოწამეობრივად აღესრულა მეტი რაღა უნდა ხოდა მოკლედ აი რაღაცა ცოტათი მინდოდა რომ გვეგრძნო ეს ერთი და მეორე ესე იგი გაგანია სიცხე იყო გუშინას და დღესაც რომ ჩამოვედით ამ დოღუბეიაზით ეს ეძახიან ადგილობრივები და დღეს რომ ბრუნდებოდით უკვე სხვა ქალაქში წავედით ამ PCR-ის გასაკეთებლად ხო და რომ ბრუნდებოდით ამ იდგი იგდივ თუ ესე ქვია და რომ ბრუნდებოდით ზაში გაწვიმდა აი წარმოულოდნელად აბსოლუტურად აი რომ არაფერ შუაში არ არის და ესე იგი რომ მოდიოდით აი დიდი რკალურიც ის არტყელა იყო ცას ხო და ესეც რაღაცა ნიშნად მივიღე რომ ნიშნად მივიღე რომ 200-ს ვადგავართ მოკლედ რა. კეთილი. ეხა ვიწყებ მე ხრობას წმინდა მოციქული თადეოზის შესახებ. ნუ მე დავიწყებ ეხა მოგიყვებით აკაურობის ამბებს. ანუ აი სომხეთში რო ჩამოვიდა მოციქული თადეოზი და აქ როგორი თაგი ქადაგა. პირველ რიგში მოსე ხორენელი ეს არის მეხუთე საუკუნის ავტორი, სომხი ავტორი, ისტორიკოსი. სომხეთის ისტორია აქვს წიგნი დაწერილი, ქართულადაც არის თარგმნილი. ძალიან საინტერესო ავტორია და ესეთ რამეს ამბობს მოსე ხორენელი, რომ რადგანო თადეოზის ამბები უკვე აღწერესო, ამიტომ მეო ძალიან მოკლედ ჩამოთვლის რა არის აღწერილი. ჩამოთვლის რა არის აღწერილი და ამიტომ მე აღარ მოუყვები დაწვრილებით, რაც თავისთავად ძალიან დასანანია. ესე იგი აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ედესიდან ჩამოვიდა თადეოზი აბგარის მეფე აბგარის სიკვდილის შემდეგ. მეფე აბგარის სიკვდილის შემდეგ სამეფო გაიყო ორად, ორ ნაწილად. ერთ ნაწილს თვითონ ედესაში დარჩა მისი ვაჟი ანანუნი, ხოლო მეორე სამეფოს მისი დისწული სანტრუკი მართავდა. მეორე ნაწილი ეს არის სომხეთი, დიდი სომხეთი და აი ამ სამეფოს მეფე იყო სანტრუკი და თადეოზი ჩავიდა სომხეთში. უკადაგა ქრისტიანობა აბგაროზის წარდგინები თავის დროზე, ხო ხა ეს ამბები იცით უკვე და ავგაროზის არდგინებით იქადაგა გაიცნო და მოკლედ ეს სანტრუკი მოექცა თავიდან. მაგრამ მერე სომეხი ქურუმები, ვინც იყვნენ ნახარარები, ესე იგი ამათი ზეწოლის გამო ჯულზე თქვა უარი. და ესე იგი ხა მე ამას მოგიყვებით უფრო დაწვრილებით, თქვენ ჯერ მოსე ხორენელი რას წერს იმაზე გეუნებით. ესე იგი ეს ძალიან ჩამონათვალია, რომ ჯულზე უარი თქვა. შემდეგ მისი ბრძანებით მისი ქალიშვილიც მოექცა სანდუხტი და აი ამ სანდუხტის წამებაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ ცოტა ხანში. ხო და ესე იგი ეს მოექცა, ესე იგი ეს გაცრაოთ აი ეს და ესე იგი მისი ბრძანებით მე ქალიშვილისაც შესთავაზა რომ უარი თქვა და არ თქვა უარი. ქალიშვილი აწამეს გზის პირას, როცა როგორც მოსე ხორენელი ამბობს, გზის პირას აწამეს. შემდეგ აწამეს ასევე მოციქული თადეოზი და მასთან ყოფნი და შარვაშანის გავარში, ესე უწერია მოსე ხორენელს, შარვაში ამჟამად არტაზი ესე ქვია ამ ადგილს და ქვა გაიპო და მისი ცხედარი აღმოჩნდა, თადეოზის ცხედარი და სასწაულებრივად მოკლედ ამ ქვაში მოექცა და ქვა პირი შეკრა და ესე იგი დაიკეტა ეს ქვა. მაგრამ მერე მოციქულებმა გამთლიანდა მოკლედ ეს ქვა, მაგრამ მისმა მოწაფეებმა გამოიღეს მისი სხეული და შემდეგ
გამოიყვანეს და მინდორში დაკრძალეს. მოგვიანებით ორივე ძლები გამოვლინდა, ეს კიდე ცალკე დანართი არის ამ სანდუხტის წამებისადმი, ნაწილთა აღმოყვანების შესახებ და რადგან ეს ძლები მოიპოვეს, ქვავნარი ესე ქვია ადგილს, ქვავნარში გადაიტანეს და ამის შემდეგ მოკლედ გარდა ამისა კიდე სანტროკმა ამითი არ დაასრულა თავისი ავკაცობა, ესე რომ თქვა, ედესაში გაილაშქრა, გარიშვილები დახოცა, სამეფო დაიპყრო და მოსე ხორენელი ამბობს, რომ არც კი მოუყვებოდიო სანტროკზეო, არაფერს არ ვიტყოდიო, რომ არა ერთი კარგი საქმე რომელიც გააკეთა, ეს იყო ის რომ მიწისძვრის დაინგრა ქალაქი ნიზიბინი, რომელზეც ჩვენ ადრე გვისაუბრია, ეს არის თურქეთის და სირიის საზღვარი დღეს. და დიდი ქრისტიანული ცენტრი იყო იაკობ ნიზიბინელი, მერე მოგვიანებით, ეხა ეს უკვე პირველ საუკუნეზეა ხო ლაპარაკი, და მოკლედ ეს ნიზიბინი, დაანგრეული ნიზიბინი აღადგინა და ამითი ჩვენც დავამთავროთ სანტროკის შესახებ. მე გადავდივარ ეხა თვითონ ძეგლი ქართულადაც აქვს, სვათაშორის ქართული თარგმანიც არის ამისი. ეს არის წამებაი წმინდისა დედოფლისა სანდუხტისი. ხო და აი ამასთან წაგიკითხავთ ან მოგიყვებით. ესე იგი ფაქტიურად სანდუხტის წმოღვაწეობა და მარტვილობა არის დაკავშირებული მოციქული თადეოზის მისიონერულ საქმიანობასთან. ესე იგი თადეოზის მარტვილობის წიგნი არსებობს კიდე, მე ხა ყველაფერი ვერ მოვიპოვე ჯერჯერობით, მაგრამ რაც მოვიპოვე იმაზე იმის მიხედვით მოგიყვებით და თადეოზის მარტვილობის წიგნი, რომელშიც სანდუხის ისტორია არის როგორც ეპიზოდი დანართია და ასევე თვითონ სანდუხტის მარტვილობის დანართი არის ნეშტთა პოვნა, ესე ქვია ნეშტთა პოვნა. ეს თვითონ მეხუთე საუკუნის ძეგლია და ნეშტთა პოვნა გვიანდელი დანართია მეშვიდე საუკუნის. ეხლა მე ამას ამ გადაღების ფონზე იმიტომ გაჩვენებთ, რომ გონი ძალიან ის არის, საშური ამბავია, ირანში ვართ რა, მოკლედ პატარა ამბავი ხო არ არის, როგორც ირკვევა არ არის პატარა ამბავი და აი ეს თორე არც ხარისხია გადაღების კარგი, არც რა ვიცი, არც განათება გვიწყობს ხელს, მოკლედ ხამდება უკვე და ხო, მოკლედ ეს წიგნი თადეოზის გადაღების შესახებ გამოიცა ვენეციაში, ესე იგი თადეობის მარტვილობის წიგნი თავის დროზე, ხა ზუსტად ვერ გეუბნებით როდის, და იქ არის ქადაგების შესახებ აღმოსავლეთში, დიდ სომხეთში, სანდუხის დამოწაფების შესახებ, სანდუხტის და ორივე სიმხნევით აღსრულება, ესე არის აღწერილობაში და სირიულ, ესე იგი სომხურად დაიწერა თუ სირიულიდან ითარგმნა, ეს არის მეხუთე საუკუნის ავტორი ეპისკოპოსი სამუელი, რომელზეც ამბობენ, რომ გონი კათალიკოსიც კი იყო, სომეხთა კათალიკოსი, ზუსტად არ არის ცნობილი. ესე იგი მე ხა თან წავიკითხავ, წმინდა ის სანდუხტ ასული იყო სანტრუკისი მეფისა სომხეთისა და იყო იგი ქალწული და ქადაგებითა მოციქულისა თადეოზისა და სიტყვა იგი ცხოვრებისა იგულსმოდგინედ შეიწყნარა. რო ჩამოვიდა თადეოზი სომხეთში, ესე იგი მას მოწაფეები ახდნენ და ეს სიტყვა ესმა, ესე იგი მათი ქადაგებით მოექცა ეს ქალი, ოღონდ თვითონ თადეოსთან ჯერ არ იყო, ესე იგი თადეოზის სახურებისგან მოექცა და რწმენა უფალი ღმერთი ცხოველი, რომელმანქნა წაიდა ქვეყანაი აღწერია, მოკლე არის ძალიან და ამიტომ თან გიკითხავთ და პოვა ჟამი, დროს ეძებდა, აი დრო მონახა და გაიცნო თვითონ თადეოზი, რომელმაც რა თქმა უნდა ესე იგი დიდისმინა მისგან სიტყვა ცხოვრებისაი, რომელითა იხსნა თავი თვითონ მზაკვრებისაგან ტერისათა და შესთომილისები მამათაისა. აი ამ ქადაგებამ, თადეოზის ქადაგებამ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, დიდხანს ისმინა მისი სიტყვა და ფაქტიურად ამან განაპირობა შემდეგ სანდუხტის ესე იგი რა ვიცი ყველაფერი მომავალი. თადეოზმა გააფრთხილა და ეხა იცოდა რაც მოყვებოდა ამას ყველაფერს და გააფრთხილა, რომ ესე იგი ეუნება, რომ ფრთხილად იყავი და ეწყვე კეთილმაჭირებელთა და რომელ დაგამხობენ შენ, იცოდე რომ აუცილებლად ესე არ ჩაივლის ეს ყველაფერი და
აუცილებლად ესე იგი განსასწრელი შეგემთხვევა მოკლედ და ფრთხილად იყავი და ნუ ძალიან სპეციალურად ნუ მოკლედ ესე იგი კეთილ ეწყვე ანუ საგანგებოთ ნუ მოკლედ თუ არ დაგაძალეს და თუ არ მოგთხოვეს შეიკავე თავი რომ გამოამჟღავნო შენი ქრისტიანობა ჩვენ უკვე ცენტრალური გზიდან გადაუხვიეთ ქარაკილისა ესე ქვია შავი ტაძარი იმიტომ შავი ქვებით არის ნაშენები თურქული სახელია შემორჩენილი აქ ირანში ესე ქვია ქარაკილისა სადაც ახლა ჩვენ მივდივართ ეს არის წმინდა თადეოზის მონასტერი რომელიც 2020 წელს ირანის დავრობის წარდგინებით იუნესკომ თავის მფარველობის ქვეშ მიიღო და ალბათ ამიტომაც ადვილია ახლა დღეს ჩვენთვის იქ მისვლა ხო და დაიდევ ქრისტე გონებასა შენსა ესე უნება თადეოზი დაიდევ ქრისტე გონებასა შენსა და ხადოდე მას რაითა შეგეწიოს და განგაძლიეროს რაითა არ ცხინო მხდომსა ანუ ეშმაკს და ნუ დაგტკბებიან შენ სიყვარული ამის სოფლისა ნუ დაგტკბებიან ანუ ნუ წყლება გული ანუ ამას სოფლის სიყვარული ნუ აჯობებს შენში ღვთის სიყვარულს ნუ დაგტკბებიან შენ სიყვარული ამის სოფლისა ნუ დაგტკბებიან შენ სიყვარული ამის სოფლისა რომელი დღეს არს და ადრე წარწყდებიან წარწყდება და უჩინო იქნება არამედ განტკიცენ სარწმუნოებითა და სიყვარულითა და სასოებითა ღვთისაითა რათა არა შეგეხოს შენ ბოროტი და ნუცა შეგარყევენ შენ ლოცავს ფაქტიურად და თან რჩევებს აძლევს და განამტკიცენ და რათა არა შეგეხოს შენ ბოროტი და ნუცა შეგარყევენ შენ ღონისძიებანი ეშმაკისანი სასოებისათვის საუკუნო ისა და წარვალისა კეთილთა რათა მხიარულიყო მოყვარეთა მისთა თანა სატანჯველთა მიერ ამის სოფლისათა სატანჯველი მოგეხმარება რომ ხიარულება კონდეს შენ ესე იგი ნამდვილი და ჭეშმარიტი რომელნი თავსდება დარიან შენ და სახელისათვის ქრისტესა მას ჯამსა მოიწინეს წარჩინებული სომხეთისა ეხლა იწება ესე იგი ამბავი უკვე მას ჯამსა ანუ ამ ყველაფრის შემდეგ ამ ყველაფრის შემდეგ უკვე წარჩინებული სომხეთისანი ანუ თავადები მოკლედ გამოაგზავნა ამ სანტრუკმა მეფემ ესე იგი ავიწყდება ხოლმე სანტრუკი დიახ სანტრუკი და ყავდა მათ ხანგრძლივი ესე წერია პირდაპირ თანა სიმრავლე იგი მხედართა და მივიდეს კარად კარში მივიდნენ კარი ანუ ყარსი ეს არის ჩვენი ეპარქია ანუ იქიდან იწყება ეს ამბავი მივიდეს კარად ანუ ყარში ანუ ყარსში დღევანდელ ყარსში მივიდნენ ეს დელეგაცია და ეძებენ თადეოს მოსაკლავად რომ ესე იგი და რა მოხდა ეხა ნახეთ და ვერიხილეს იგი რადგან განვიდა შორის მათსა და წარვიდა ესე იგი ისე მოხდა რომ ესენი ეძებენ თადეოს პირველ რიგში და თადეოსმა ისე გაიარა მათ შორის ეს მერეც იქნება ესეთი ამბავი რომ აი ეს რაღაცა გაუჩინარების თუ რაღაც ის ნიჭი მიენიჭა ღვთისაგან რა და მოკლედ ვერ დაინახეს და წავიდა ამიტომ წამოვიდნენ ეხლა ამ დედოფალს ეძებენ სანდუხთან და შეიპყრეს სანდუხი და ეუნებიან ესეთ რამეს დაუტევენ კერპნი შენ ესე იგი მიატოვე კერპები და აგინე დიცა მეფესაო ანუ შენ როგორ მიატოვეო კერპები და თან მეფეს საკუთარ მამა შეურაცხავეო მამასა შენსა და მიხვეთ ქრისტესა ქრისტიანეთას ანუ ქრისტიანების ხარეს გადახვედი ფაქტიურად ამას ეუნებიან ქრისტიანების ხარეს გადახვედი ნაცვლად ამისთვის ძვირად გემითა აგესრულოთ შენ ესე იგი ამისთვის ძალიან მკაცრად დაგჭით ესე ეუნებიან
ხოლო სანდუქთ აღიხილნა თვალნი ზეცა და ღაღატყო უფალო იესო ქრისტე განმაძლიერე მე ძალითა შენი მოსიკვდი სახელისა შენისათვის წმინდისა მოკლედ ამ ირანიდან ქრისტიანობას ხვადაგებ რა და სხვათამა თანა შემრთე მე გუნცამა წმინდათა შენთასა რიცხვს ამას რომელთა დიდებულ არიან სიკვდილი მათ წინაშე უფლებისა შენისა ანუ აემ წმინდათა რიცხვ შემრთე ეუბნება ხოლო თადეოზი შევიდა წინაშე მათსა და განაძლიერებდა ნეტარს ამას ქრისტეს მიმართ ესე იგი გაიარა ამ ხალხში ისე რომ ისე ვერ დაინახეს და შევიდა სანდუხთან და ესენი სანდუხთან შედიან გამოდიან აღოთ თადეოს ვერ ხედავენ აი ესეთი მადლმიანი ჭა ღმერთმა გაუჩინარების და ეუნება მამაო ჩემო თადეოს ეუნება ნუ დამიტევებ მე ვიდრე აღვასრულო ზრბაი ამ ქვეყანაზე ანუ ამ ზრბა ამ ქვეყანაზე ესე იგი სანამ აქავარ არ მიმატოვო სიკვდილამდე ამას ეუნება რა და თადეოსმა კი უთხრა განძლიერდი და აჰა ესე რა იხილო ქრისტე რომლისათვის აქსუროდა აი ვისაც ელტოდი ვისთვისაც გინდოდა აი იმას იხილავ ხოლო უშულონი იგი ვერ ხედვიდეს თადეოს ვერ ხედავდნენ მას ჯამსაც არ იყვანეს სანდუხთი რა არიხეს ა ეს ხე არ წაიყვანეს სანდუხთი ადგილად სადა მოსიკვდილს სადაც უნდა მოეკლათ იმ ადგილზე მიიყვანეს როგორც მოსე ხორენელს უწერია გზის პირას სადღაცა და რომელთა იგი შეიპყრეს ეთყოდა მათ აი ვინც ამ შემთხვევაში შეიპყრეს ან იმათ ეუნება რომ მაცადეთ მე ხან ერთ ცოტა ხანი მაცადეთ და ვილოცო უფლისა მიმართ ღვთისა ჩემისა მაცადეთ რომ ვილოცო და ცრემლით აღიხინა სად მიმართ და იტყოდა ეხა ეს არის სანდუხტის ლოცვა მამაო ზეცათაო საყვარელი თუ ძისა შენისა შენით ძისა შენით და უფლით და მხსნელი ჩვენით იესო ქრისტესით მოიხილე ზეცით წმინდით შენი და ყავ ჩემთანა მოწყალებითა კასმოყვარებისა შენისაითა და შემიწყნარე ხევალი შენი სახელითა ძისა შენისაითა საყვარელისა სულად სულნელებისა და ღირსხავ ნათელსახვთის ბრწყინვალებისა შენისასა და თადეოზმა დალოცა თადეოზგან აიღო კურთხევა და მიიწი ადგილს ამას სადა იგი მოსიკვდილით იყო და ეუნება როგორც კი მივიდნენ აი ესე და როგორც კი მივიდნენ იმ ადგილას სადაც მოუხოთ იკაცრაო და რომ მივიდნენ იმ ადგილას სადაც უკვე უნდა მოეკლათ უთხრა აღასრულეთ ნება მამისა თქვენისა ეშმაკისა და წარუპყრა ქედი თვისი ნებსით ქედი კისერი მიუშვირა ხოლო მხედარმან მან ახლა აქაც მოხდა ამბავი მხედარმან მან ერთ-ერთმა იხადა მახვილი რაითამცა მოკლა იგი და მიამთხვია დახჭაპეტ ეთქობა თანამდებობის პირია ვიღაცა მოკლედ მოუქნი ამას და მოარტყა სხვას და მოკლა გადაჭრა ესე იგი და მოკლა იგი და ვითარცა იხილეს ბარბაროსებმა ესე იგი რომ ესეთი რამ მოხდა დაერიენ ერთმანეთს ესენ ამის მოკლის მაგივრად ერთმანეთს დაერიენ ხოლო სადუქთ დგა ლოცვათ ქრისტე ღმერთო შემიწყნარე მე საყოფელთა მათ საუკუნეთა რამე თუ მსურის უფრო განსულისა მსურის უფრო განსვლაი ესე იგი უფრო მეტად მინდა ხორცთაგან განსვლაი და ხილვა ჩენ და
მკვიდრად ყოფად გამოუთქმელს, ესე იგი, მინდა რომ გავიდე ამ შეეულიდან და შენ გიხილო. გამოუთქმელთა კეთილთა შენთა. Da mihari satançulta da siktilisa sahelisa şenisatüs mindisa. Rata idi de saheli şeni. Romlita ganmazliere me zlevat. Romel mereodes. Rame tu şeni ar zlevay. Da şen da şu an izdide bayu kunis amde amin. Da amdros. Viga sahal gazda kmatulma. Kamo içine tavi. Da Sam kertsa makhvili sandukts da gamokhta siskhli da tskhali sandukhtisgan da suli sulnelebis anu ketilis turneleba siskhli da tskhali gadmoiqvara da munves shekhvedra suli tvisi ketilita aksarebita mamisa da dzisa da sulisa tsminisa da gardamokhta sveti tsetskhlis zemuta da ikmna zura didi tsis iqo rakvia mitsis zura iqo და ხმა საშინელი ძალთა ზეციサイტა რომელნი აკურთხებდეს ღმერთს და დაადგრა სვეტი იგი ნათლისა სამ დღე და სამ ღამე მის ხეულს და მორწმუნეები ხორცთა მისთა და მას დღესა შინა 3000 ადამიანს რწმენა ქრისტეს და არა განეშორებოდნენ ადგილს ამას სადა ისნეს ნაწილნი სანდუხტისან ანუ სამი დღე და ღამე იმ ადგილზე ცეცხლის სვეტი იყო და ესენი არსად არ მიდიოდნენ და ამის შემდეგ უკვე მოვიდა თადეოზი ღამით და ნათელსამა სახელითა მამისაითა და ძისათა და სულისაც მინისაითა მოკლედ ეს 3000 კაცი მონათლა თადეოზმა და აიხნეს ნაწილი სანდუხტისანი ანუ აიღეს ეს ხეული და დასხნეს მასვე ადგილას ანუ იქვე დამარხეს და უკვნა მას განსასვენებლად ფარულო წმინდისა დედოფლისათვის ესე იგი აიქ და საფლავეს ოღონდ ეს ადგილი მოკლედ არ იყო გაცხადებული. იმიტომ რომ მე მოგვიანებით, როდესაც სტადიონზე აღესრულება და კიდე რაღაც დრო გავა, გამო იქნება მოხდება მათი ნაწილთა აღმოყვანება. სანდუხ დედოფლის გარდაცვალება ეს მოწამეობრი აღსასრული მოხდა 5 მაისს. შეწევნითა სამებისაითა, რომლის არს დიდება უკუნითი უკუნისამდე ამინ. Ну фактиурат ეს არის ბოლო ამბები, რაც ჩვენ ვიცით თადეოზის შესახებ, ანუ მისი მიწერი ცხოვრების დასასრული და ჩვენ ახლა მივემგზავრებით წმინდა თადეოზის მონასტრისაკენ, რომელიც მოგვიანებით აშენდა და ამის შესახებაც მოგიყვებით მერე, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, სადაც არის სავარაუდოდ წმინდა თადეოზის სხეული დაფლული საკურთხევლის ქვეშ როგორც ამბობენ და ასევე არის წმინდა სანდუხ დედოფალის წმინდა ნაწილები. იმედია რომ მშვიდობიანად ჩავახცევთ და დავათვალიერებთ ამ მონასტერს. მოკლედ მოვახციეთ. აი ხარ ეს იგი შესასვლელი. მოვახციეთ. გამია გვიანია. მაგრამ რაღაცა ერთი ხალხი არის რაღაც არაჩვეული ბროდ კეთილგანწყობილი რაღაც ჯგუფი დაგვთ. მე როგორც წესი აქ ხა მაინც იუნესკოს ფარველობის ქვეშ არის და როგორც წესი ბილეთებია საჭირო და უთხარით და არა რას ლაპარაკობთ რა ბილეთები. რაღაც ისეთი ხალხი არა, ცოტა ხა მას გავაფართოებთ. აი ეს არის, აი ეს არის აქედან ესე ჩანს და აი ეს შემოვაროთ ხა აქ ტაძარს ეს. მოკლედ მადლობა ღმერთს. იცით, თავი აქ ეხა აი რაღაც არაჩვეულებრივი ჩუქურთმებია. ნუ იცით ეს ითვლება აი ბარელიეფებია რაღაცა გადასარევი. და კიდევ ეს ქარაკილისა ქვია, იმიტომ რომ თეთრი და შავი ქვებით არის გაწყობილი. ნუ დავიწყოთ კიდევ იქიდან რომ ეს გარდა იმისა რომ ეს არის თავისთავად უშვენიერესი ძეგლი. მაინც არ უცით ეს რაღაც ღვთის განგებო ალბათ რომ ეხა შუაღამეზე მოვედით აქ.
მაგრამ თავი მაინც ხო არამეა. ესე იგი, უფრო კარგად რომ გამოჩდეს ეს აზრი, გავაძლიერებ მინდა, ახლა აძარსული ჩვენ წრეს. ხო და უნდა გავაძლიერო ეს აზრი, რითი იცით რომ ესე იგი ეს თვითონ რასაც ახლა ჩვენ უყურებთ, ნუ ბევრჯერ დაინგრა და ბევრჯერ აშენდა ეს. აი ბევრჯერ ახლა ეს ხარე არის ახლა ეს. აი ეს ბევრჯერ დაინგრა და აშენდა და ეს რასაც ხედავ ძირითადად მე-14 საუკუნის ნაგებობა. აი ეს. აი ეს შემოვაროთ ახლა ახლა. აი ეს. აი ესეთი კომბინაცია თეთრი და შავი ქვების და ამიტომ ქვია ქარაკილისა. აი ეს. აი გავადითოთ. სხვათაშორის ანისში იყდება რაღაც ამდაგვარი. აი ესეთი მოზაიკა ფერადი ქვებით. და ეს ნუ მოკლედ ეს ბარელიეფები, ამის ეს ძალიან ცნობილი ბარელიეფები. რაღაცა გრანდიოზულ რაღაცასთან აქვს საქმე, აი გრანდიოზული ნაგებობა. აი თუ მოახერხე. არც ვიცი როგორ უნდა გადავიღო ისე რომ რაღაც შტაბეშტილება შეგექმნათ. ხო და იმას ვამბობდი რომ სომხეთის კათალიკოსმა ერთ-ერთმა აქ ესე იგი გარდა იმისა რომ ომები იყო, გარდა იმისა რომ ეს იყო რა ქვია ინგრეუდა და ირბეოდა ყველაფერი, გარდა ამისა აქ იყო კიდევ მიწიზრები რამდენიმე, ისტორიულად რამდენიმე ცნობილი მიწიზრა იყო, რომელმაც დაანგრია საშინლად და გარდა ამის შემდეგ კიდევ ესე იგი აღადგინეს და გააკეთეს. აი ნახეთ, არც ერთი ორნამენტი, ახლა ეს ცნობილია რომ არ მეორდება ორნამენტები, მაგრამ ნუ რაღაცა როგორი მოჩუქურთმებულია ნახეთ. ზეით არაჩვეულებრივ. ხო და იმას ვამბობდი რომ ესე იგი ერთ-ერთმა კათალიკოსმა ამის რესტავრაცია შეუშალა ხელი, სომხეთის კათალიკოს ეჩმიაძინში ვინც იყო, შეუშალა ხელი, იმიტომ რომ ეს აი წარწერებია კიდე აქ ხა გაჩვენებთ, აი ნახეთ უამრავი წარწერაა გარშემო. შეუშალა ხელი რომ ერთი უნდა იყოსო ეჩმიაძინიო და ეჩმიაძინის ტოლფასი არ უნდა იყოს არაფერიო. ხო და ამიტომ ესე იგი რაღაც ესე ანუ ეს ეჩმიაძინის ტოლი რაღაცაა რა, ესე ითვლება რომ ეჩმიაძინის ტოლფასია. აი ნახეთ როგორი ლამაზია. აი რაღაც აი იცით, აი ხა მე უყურებ ვათვალიერებ, თან განათებულია ესეც ალბათ ის არის იუნესკოს ფარულობის ქვეშ, ამას ნიშნავს რომ მიხედვალია გზა არის არაჩვეულებრივი მოსასვლელად არის ეს არ ეტყობა იუნესკო ამას ნიშნავს და ხო და არის ნუ აი რაღაც ესეთი რაღაცა გრანდიოზულ ნაგებობაზე გვაქვს ლაპარაკი. ხო და იმას ვამბობდი რომ ესე იგი აი ასეთ რამს ასეთ ადგილზე მოვით, მე არ ვიცოდი თქვათ ესეთი რო იქნებოდა, ესეც არ ვიცოდი, მე რაღაც მეგონა რომ დაანგრეული იქნებოდა და ხო და არა აი მოვედით ახლა და ხო და იმას ვამბობდი რომ რაღაცი შეიძლება კარგიც არის ღამე რომ მოვედით, რატო იცით, იმიტომ რომ თავი მიუხედავად ამისა რაღაც გადასარევ რაღაცაზეა ლაპარაკი, აი სრულებით გასაგიჟებელია რა შესახედავად, მართლა ძალიან ამაზე ითვლება შედევრად, არქიტექტურულ შედევრად, ესე იგი ეს ნაგებობა. ხო და მიუხედავად ამისა მთავარი აქ მაინც სხვა რამეა. აი ესე გაჩვენოთ, აი ეს. აი ესეთი ბარელიეფებიც არის სავს. აი ხელსაც მოუკიდებ ახლა როგორია. უგადასარევე. ხო და იმას ვამბობდი რომ მთავარი მაინც სხვა რამეა. მთავარი ცით რა არის რომ 2000 წელი გავიდა. აი აქ მოვიდა მოციქული, იქ ადაგა. აქ აღესრულა, საიდან მოვიდა კაცო? იერუსალიმიდან, ხო? ხო და მოვიდა იქ ადაგა და აი ესეთი კვალი დატოვა აქ რა. ეს უჩიტები დაფრინა. აი ესეთი კვალი დატოვა და ეხა ზუსტად ჩამოაყალიბებ თან რო ათვალიერებ ცოტა ყურადღება მეფანტება და ჩამოვიდა მოციქული 12-დან ერთ-ერთი. აი აქ ეხლა თან იმას ვერ გიყვებით როგორ თებში ვიარეთ და ნუ რაღაცა როგორ ის იყო, რაღაც საოცარი გზა იყო და
აი ხო გემთ აი დღისით ყურადღება სხვა რამაზე გაიფანტებოდა და აი ხა მინდა სწორედ ეს გითხრათ რომ აი მოციქული ჩამოვიდა იქად და გაგესვლა და 2000 წელი გავიდა და ჩვენ მოვედით ფაქტიურად მის ნაკვალევზე მოვედით ფაქტიურად მის სანახავად და კიდევ რა ესე იგი რაღაცა ესე იგი ზუსტად ვერ გადმოგცემთ და რომ გადმოუკვეთეთ თუ არა საზღვარი ეს კაცი ერთ-ერთი მებაჟე დაგვეხმარა რაღაცნაირად მანქანა დავტოვეთ მე ეს ვიქირავეთ ხო და ეს მოგვეხმარა ყოველფერში რომ გადმოედი ცოტა ხანი გამოკვა მანქანით და ესეთი რაღაცა თქვა რომ ესე იგი ცუდი სიტყვებით თქვა უნდა დაეტყობა ინგლისურად არ ეცოდეთ თავის ანტროლოს რა არც ამასაც ვერ ვიტანო ამ თავრობასაც ამ სარწმუნოებასაც ვერ ვიტანო მოკლედ რაღაცა ძალიან ძემე დღეშია ხალხი და ეთყობა ისტორიულად მაინდაბაც არ ეცლება ხოლმე არაფერი რა და მოკლედ აი ის არის არაჩვეულებრივი ხალხი არაჩვეულებრივი ნიადაგი ქრისტიანობის ქადაგებისათვის და არაჩვეულებრივი მაგალითი მოციქულის ეხლა ცოტა ისე ვარ თან რაცები თუ ზუსტად არ თქვი არ გამებრასდეთ ესე იგი. ხო და იმას ვამბობდი რომ აი მოვიდა აქ იქადაგა, ხო კიდე რა უნდა მეთქვა რომ ესე იგი ხო აღესრულა აქა და ნუ მე მოინიშნა ეთყობა ეს ადგილი და მე ესე იგი უკვე პირველი სამლოცველოები აშენდა ორივე საფლავზე, თადეოზის და სანგუხტ ამ დედოფალი სანდუხტის საფლავზეც 301 წელს, როდესაც შეწყდა უკვე ცოტა მოგვიანებით, უფრო სწორედ, როცა შეწყდა დევნა ქრისტიანობის, აი დიოკლეტიანეს შემდეგ უკვე ესე იგი აქ დაიწყეს პირველი მშენებლობა და მერე მეშვიდე საუკუნეში აშენდა ტაძარი და აი მერე უკვე მოყოლებული ხო განთა სულ ეს განახლება და სულ ეს ხდებოდა. ეს მე აღარ ვიცი ხა კიდე როგორ დაგათვალიერებინოთ ეს. ხო და დიდი ესე ქალაქია ფაქტიურად, რა მთელი ქალაქია ჩვენი ხავარ ხო და ბოლო დარბევა მოხდა. მე ხაკიდან შეგახედეთ, ბოლო დარბევა მოხდა 1918 წელს ოსმალეთის და მისი რაღაცა გაერთიანებული ლაშქარი ირანი-თურქეთის ომი იყო მოკლედ და აი მაშინ აქ სომხები ცხოვრობდნენ ჯერ კიდევ. სომხები ცხოვრობდნენ და 30 დღეს იცავდნენ ამ მონასტერს. შემდეგ შემოვიდნენ ამ მოწყვიტეს. სულ ესე იგი აი ეს ქოთახევი გამახსენდა სუმარა ეს რაღაც მასშტაბით მაინც ხო არის და ამ მოწყვიტეს. და თავარი სიწმინდე რაც ინახებოდა ამდენი ხან ეს არის წმინდა თადეოზის მარჯვენა. აი ეს გაიტაცეს. თუმცა რაღაცა დღესასწაული ეწყობა სამ ესე იგი ივლისის ბოლოს აქა მოდიან და 1-3 დღით ესე იგი მთელი ეს ტერიტორია კარვებით არის დაფარული და აქ 3 დღე არიან მსახურებას აღასრულებს ადგილობრივი სომეხ ეპისკოპოსი ორი ეპარქია სომხური აქა და იმ ის კი ნახე რომ იმას მარჯვენა ეჭირა ვერცხლის მარჯვენა წინა ნაწილით თადეოზის არ ვიცი ეს ის არის თუ არა ზუსტად მაგრამ რაღაც მოკლედ ეს ასე რომ ამ ადგილიდან გემშვიდობებით და შეგვეციოს წმინდა თადეოზის მადლი რომელიც მოვიდა აქ და ესეთი ღრმა კვალი დატოვა ჩვენთან არც ღმერთი ნუ ჩემთვის ახლა ეს რო გაგვიღეს ამ შუაღამეზე ეს ტაძარი ნამდვილად მინდა გითხრათ რომ განსაკუთრებული ამბავია ვთირო ფეხა სიტყვა სასწაული არ ვეხმარო მაგრამ სასწაულია ნამდვილი იმიტომ რომ ნუ სადავართ რა ქვეყანაში ვართ და როიდან რამდენ მუშაობს ტაძარი იუნესკოს მფარველობის ქვეშ არის აი ეს არის ტაძარი შიგნიდან აი ესეთია ეს ორი გუმბათი აი ესეთი სილამაზეა გარშემო ნუ დანარჩენი ხა თავარი ციტაკ ამბებია და თავარი ის არის რომ აი ხა ჩვენ უახლოვდებით მოციქულის საფლავი სავარაუდოდ აი ხა გაჩვენებთ სად არის აი ამ აი ეგ არის აი ეს არის საკურთხეველი აი ამ საკურთხევლის ქვეშ არის მოციქულის საფლავი დანარჩენი ხა ესე ზუსტად ვერ გეტყვით ყველაფერს და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ თავარი მაინც აქ არის ამბავი ზოგადად. ზოგადად ამბავი სადავართ ახლა ჩვენ სად ვიმყოფებით? აი ესეთი ტაძარია ეს.
რომელიც აშენდა მე-14 საუკუნეში. თავისთავად ჩვენთვის თავარი არის მაინც არა ტაძარი, არამედ ისეთ ტაძრის ქვეშ ინახება ეს უდიდესი სიწმინდე მოციქულის სხეული, თუმცა მისი წმინდა ნაწილები, როგორც მოგახსენეთ, უკვე მთელ მსოფლიოში არის, მათ შორის ახალ ქალაქშიც. ძალიან გთხოვეს, რომ ძალიან სწრაფად დავტოვოთ აქაურობა, იმიტომ რომ კამერებია ჩართული და ამათ შეიძლება ამის გამო უსაყვედურონ. აი ესე გავდივარ და მე კიდევ ერთხელ გემშვიდობებით. ბოლოს მარშემელია მადლობა არ უთხრამ ადამიანებს, რომლებიც აქ დაგხვდნენ. მე თავიდან ირანელები მეგონენ, როგორ თაღმოშდნენ ირანელები, როგორ სომეხი ქრისტიანები, რომლებიც უვლიან ამ ტაძარს, რომლებიც რა ვიცი, ამ შუაღამეზე გაგვიღეს, ფული არ გამოგვართვეს, ბილეთები არ გვაყიდინეს. ჩემ გვერდით დგას ერთ-ერთი, როგორც ჩანს, ამათი ხელმძღვანელი, გაგიკი ქვია სახელად, ნომერი ჩავიწერე, თავრიზელი ვარ, მეთქე თავრიში. მე დაგიბრუნდით სამლოცველოში ვარ, ისევე ვაგრძელებთ, როგორც მოგახსენეთ, დღეს არის შაბათი, 2 ივლისი, საეკლესიო კალენდრით დღეს არის 19 ივნისი 2022 წელი. შეგვეციოს დღევანდელი წმინდანების მადლი. ჩვენ ვისაუბრეთ მოციქული თადეოზის შესახებ, იგივე იუდა ხორციელად ძმაუფლისა და ახლა უნდა შემდეგი წმინდანების შესახებ გითხრათ. Ну, შემდეგი ვიზეც უბრალოდ ვახსენებ და გაჩვენებთ. ეს არის იონე მაქსიმოვიჩი, რომელზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი. წმინდა იონე მაქსიმოვიჩი უდიდესი წმინდანი მეოცე საუკუნის, რომელზეც ვისაუბრეთ, ეს არის საუბარი 32 და კარგი იქნება თუ მოისმენთ ხელახლა კიდევ ერთხელ, მე კი მინდა გაჩვენოთ, რომ გვაქვს ხატი. ეს არის წმინდა ნაწილით, აი მისი სხეულის ნაწილი არის აქ ჩავძანებული. ეს არის ხატი, რომელიც მე განმომცა საჩუქრად სამრევლომ და წინამძღვარმა, ეს არის მამა ვიქტორ პოტაპოვი, რომელიც დაარსა იონე მაქსიმოვიჩმა ვაშინგტონში. ვაშინგტონში, ესე იგი ამერიკის დედაქალაქში, მან ააშენა იონე ნათლისმცემლის სახელობის ტაძარი და აი ესე იგი სწორედ ტაძარი უჭირავს ხალხზე ხელში და შემდეგ იყო, შემდეგ გადაიყვანეს სან-ფრანცისკოში, შემდეგ მოღვაწეობდა და მე ვიცნობ ამ ადამიანებს მრევლი, ბევრი ადამიანი გავეცანი, ვინც მას პირადად იცნობდა და სხვათა შორის მამა ვიქტორ პოტაპოვის მეუღლე მარიამი, მარიამი ქვია სახელად, გაგიკვირდებათ ახლა რასაც გეტყვით, იყო იონე მაქსიმოვიჩის სტიქაროსანი. Ну, საკურთხეველში რა თქმა უნდა 6 წლის იყო ბავში, საკურთხეველში არ შედიოდა, მაგრამ გოგონას ეჭირა ყვერთხი, მისი ყვერთხი ეჭირა ხოლმე ხელში დედა ამდე, ну, დედა ქვია, იმიტომ რომ გვდლის ძოლია და მომიყვა ესეთი რამ, რომ ესე ვიდექი ხოლმე ამ ყვერთხითო და ну, ბავში იყო ახლა ხან თამაშობდა რაღაცა და იონე მაქსიმოვიჩი ესე გახედავდა ხოლმე და ეს დაუძახებდა ხოლმე და გასწორდებოდა ეს ბავში. აი რაღაც ესეთი ჟესტი, დეტალი არის, ესე იგი, ну, მოკლედ აი მას ოცხლად იცნობდნენ. ჩვენ გვაქვს აი წმინდა ნაწილი გაჩვენეთ, აქ არის დაბდანებული და კიდევ გვაქვს შესამოსლის ნაწილი. ორი არის, ერთი არის, ესე იგი, ერთი არის მისი ეპიტრახილის, ანუ მისი შესამოსლის, ანუ სამსახურო და აი მეორე სისფერი, ეს არის მისი კაბის ნაწილი. და მე აღარ გავჩერდები და დადავალ შემდეგ წმინდაზე, იმიტომ როგორც გითხარით 32 საუბარში ვისაუბრეთ უკვე მის შესახებ. შემდეგი წმინდანი ეს არის ეს ასევე ერთ-ერთი უდიდესი წმინდანი, ოღონდ აი ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს არის რაღაც აი ტრაგიკული ისტორია ხშირად, ესე იგი ეს ისევ აი ნუ ტრაგიკული იცით რატო, იმიტომ რომ ჩვენ წინა საუბარი ქონდა რომის პაპის შესახებ, ეს არის ლევ მესამე, რომელიც ფაქტიურად ერთ-ერთი ბოლო პაპი იყო, რომელიც შეიძლება ბოლო, რომელიც არამარტო განხეთქილებამდე ბოლო, არამედ რომელიც ღრმად მართლმადიდებელი იყო და ესე იგი აი ეს განხეთქილება, რომელიც მოხდა მე-14 საუკუნეში, ვითომ ესე იგი თითქოს ადმინისტრაციული ის იყო, მაგრამ არ შეიძლება ესე იგი ასეთი რამ, ეცით, კი ძალიან ბევრი მე ხა ამაზე არ ვისაუბრებ, მაგრამ მაინც ამ ნებისმიერ ადმინისტრაციულ განხეთქილებას აუცილებლად სულიერი საფუძვლები აქვს და ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ ეს იყო იმპერატორი კარლოს დიდი, რომელმაც დააძალა ძალიან ლევს
Leo Mesames armi iqo Leo Mesame, magram man daazala akhali agrat utsnauri akhlebori. Tsamsi rom turme suli tsminda mamisaganats gamoza dzisaganats rats eresia, rats ar sheileba da dghemde es ari ganxetkelebes ert-ert mtavari shepkolebis lodi dasavlets da agmosavlets anu katolikur da martmandebo samparo shoris. Tumca katolikebi ar arien printsipulebi am sakitxshi da tulian ro itsakhian ro ki shegulia chven ises tko da ases tko togon traneirat aris ეს წარმოუდგენელია და რატო ვამახვილებ ახლა ამაზე ყურადღებას. საქმე ის არის, რომ ამან ძალიან ბევრი რამ განაპირობა, ესე იგი რა გამოვიდა ფაქტიურად, რომ ჯერ კიდევ განხეთქილებამდე 1054 წელს იყო ეს განხეთქილება, ხო? თუ 1059 ზუსტად არ მახსოვს, ხო და ამ ჯერ კიდევ ამ განხეთქილებამდე უკვე იყო ეს სერიოზული გადახოვები მართლა, იმიტომ რომ აქ ლაპარაკია ნიკეა კონსტანტინოპოლის საარწმუნოების სიმბოლოზე. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც პირველ და მეორე მსოფლიო კრებაზე იქნა დადგენილი და არაფრით არ შეიძლება არასოდეს ამისი შეცვლა. დაადგინა ეს კრება მერთხელ და სამუდამოდ, გამოთქვა სიტყვიერად და ამისი შეცვლა უკვე ნიშნავს გასვლას ეკლესიის მთლიანობიდან, სიმთელიდან უფრო სწორედ. Ну, рато ყვები ამას, იმიტომ რომ 950 წელს დაიბადა, 950 წელს დაიბადა წმინდანი, რომელიც შესახება თუნა მოგიყვეს და საერთოდ აღმოსავლეთის ეკლესია, დასავლეთის ეკლესიაში, რომის ეკლესიაში. ესე იგი აქ რომუალდი, ესე ქვია სახელი, რომუალდი უდიდესი мама იყო, ღირსი мама იყო, აბატი, ანუ წინამძღვარი, იღუმენი, ოღონდ ერთი მონასტრის კერა, ეხლა უნდა ის უნდა მოგიყვეთ ყველაფერი. უდიდესი წმინდანია, რომელიც ძალიან განიცდიდა ამ უკვე იგრძნობოდა, ხო, ეს განხეთქილება, იმიტომ რომ 1027 წელს გარდაიცვალა. Ну, რამდენიმე წლით ადრე, განხეთქილებამდე, მაგრამ შეუძლებელია, რომ ის ამას არ გრძნობდა, იმიტომ რომ ხო გეუბნებით, უდიდესი წმინდანი იყო და ნახეთ, ასე იგი ჩვენ ფაქტიურად ვსაუბრობთ თანავარსკვლავედზე, ეკლესიის ისტორიაში, ვინ რა წვლილი შეიტანა ეკლესიის დღევანდელი სახისა, აი დღევანდელი ეკლესია, ეს არის შენობა ვებერთელა, ყველამ თავისი ღვაწლი შეიტანა, თავისი წვლილი და ნუ თუ ჩვენ თავის დროზე ვსაუბრობთ იმაზე, რომ ანტონი დიდი იყო, მეუდაბნოე მამებზე ვისაუბრია სულ ცოტა ხნის წინაც, ანტონი იყო, მაკარი იყო, არსენი იყო, პახუმი იყო, ხო აი რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალო, უამრავი აი წმინდა მამები, რომლებაც ფაქტიურად მონაზვნობის, ვერმონაზვნული ტრადიცია დაამკვიდრეს. შემდეგ იყო იოანე კასიანე რომაელი, რომელმაც ეს აღმოსავლური წესი გადათარგმნა, ესე რომ ვთქვა, და გადააკეთა, გადაასხვაფერა დასავლეთის დასავლური ტრადიციების გასათვალისწინებლად, რომ აი როგორ შეიძლებოდა რომ მიღებული ყოფილიყო და ბენედიქტე იყო პირველი, ვინც ბენედიქტე დიდი ნურსიელი ვისაუბრია ჩვენ მასზეც, იოანე კასიანეზეც ვისაუბრია, ბენედიქტე რომელმაც დასავლეთში დაამკვიდრა აღმოსავლური ბერმონაზვნობის ესე იგი ტიპიკონი და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ სულიერ თვალსაზრისით გაერთიანა ეს, ესე იგი კი მაშინ კი იყო ერთიანი, მაგრამ მაინც დასავლეთია სხვანაირი პრინციპებით ვითარდება სახელმწიფოებრიობა ევროპაზე, ა ლაპარაკი ხო დღევანდელ ევროპაზე და დღევანდელ აზიაზე, რომელშიც აი ცადა დედამიწა, ესეთი განსხვავება, ჩემი თვალით დავრწმუნდი, აი სუგუში მიმოგზაურე თურქეთში და თურქეთში ბევრჯერ, მაგრამ ირანში პირველად ვიყავი და აი ჩემი თვალით ნახე ეს ყველაფერი და აი ამ ორი რაღაცის, აღმოსავლეთის და დასავლეთის გაერთიანებაზე ლაპარაკი და აი ამ მამებმა შეიტანეს ძალიან დიდი წვლილი. ბენედიქტემ დააარსა თავისი ესე იგი წესი მონაზვნობის, შემდეგ ბენედიქტეს ორდენი ეწოდა ამას, იმიტომ რომ ბერმონაზვნობაში სხვადასხვა ტრადიციები არსებობს, ეს დასავლური ტრადიცია, ესე ორდენის წოდება, ორდენი იყო და ის სწორედ დღევანდელი წმინდანი რომუალდი იყო ის, ვინც მოგვიანებით, ბენედიქტე ეს არის მეხუთე საუკუნე და მოგვიანებით, ვინც აგრძელებს ამ ტრადიციებს და ფაქტიურად, აი როგორც მოგახსენეთ, აი უდიდეს წმინდანებზე გვაქვს ჩვენ საუბარი, უდიდეს მეგვიპტელ მამებზე, რომლებიც აი ხა სულ ცოტა ხნის წინ ონოფრედიძე ვისაუბრეთ,
და აი წარმოიდგინეთ, ონოფრე დიდი, ანუ ანტონი დიდი, აი ეს მამები როგორ შეძლებდნენ ევროპაში ცხოვრებას. და აი ის გააკეთა ბენედიქტემ, მაგრამ ეს გააკეთა ასევე ამ რომუალდმა უკვე გვიან მე-10 საუკუნეში, როგორც მოგახსენეთ 950 წელს. დაიბადა და ორიოდე სიტყვით მოგიყვებით მის შესახებ, იმიტომ ორიოდე სიტყვით, რომ აქაც გვაქვს ძალიან, ესე იგი, მისი თითქმის თანამედროვე, ეს არის მისი ცხოვრების პირველი აღწერილი პეტრე დამიანი. Петре Дамиани მე მიუთითებ აღწერილობაში, მიუთითებ რუსულ ენაზე არის, ასე იგი, ну, ხა ლათინურითაც არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ რუსულ ენაზე არის თარგმნილი და აი მე მიუთითებ სად შეიძლება რომ თქვენ დაწურულებით წაიკითხოთ, დიდია საკმაოდ ძველი ცხოვრება და ძალიან საინტერესო, მოკლედ აი რომუალდის შესახებ, ეხლა კი მე მოგიყვებით ამონარიდებს, მოგიყვებით მოკლედ ეს. მიუხედავად იმისა, რომ ბიოგრაფიულად ლაპარაკერო 950 წელს დაიბადა და 1027 წელს გარდაიცვალა, დამიანი ამბობს, რომ მე ნამდვილად ვიცი, რომ ის 120 წლის ასაკში გარდაიცვალა. ანუ ალბათ უფრო ადრე დაიბადა, ცხადია, ხო? იმიტომ რომ 127 წელს ნამდვილად გარდაიცვალა და ესე იგი რომაული რომაელი იყო, მკვიდრი რომაელი, ესე რომ ვთქვათ, არა მარტო რომის მოქალაქე, არამედ თვითონ ქალაქ რომის, ქალაქ რომში იყო დაბადებული და გაზრდილი მკვიდრი რომაელი, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, და თავადი იყო, თავადების ოჯახიდან იყო და თავიდანვე ესე იგი ასეთნაირად უზრუნველი ცხოვრება ჰქონდა და არა მარტო უზრუნველი, არამედ ცოდვებით ახსავსე, როგორც ახალგაზრდა, ახალგაზრდა ესე იგი თავადიშვილი, მოკლედ რომში მოკლედ არაფერს არ იკლებენ ეს თავადიშვილები, მაგრამ ეს რომუალდი თავიდანვე გამოირჩეოდა, მიუხედავად იმისა, რომ თავის მეგობრებს ჰყავდა ეს ახალგაზრდები, გამოირჩეოდა იმით, რომ რაღაცნაირი მიდრეკილება ჰქონდა განმარტოებული ცხოვრებისაკენ და სულ ესე იგი მოკლედ თავიდანვე ამ ქრისტიანობასაც, ნუ ქრისტიანები იყვნენ, რა თქმა უნდა, ხო? მაგრამ აი ამ ეს ცხოვრება, წარმოიდგინეთ ეს ქალაქური ცხოვრება, არ ვიცი ხა ბოჰემა როგორ უწოდა, მაგრამ ნუ რაღაც ესე და მოკლედ უცებ შეწყდა ამისთვის ეს ცხოვრება. უცებ შეწყდა, იმიტომ რომ მამამისი, რომელიც ასევე ესე იგი თავადური ცხოვრებით ცხოვრობდა, მამამისმა დუელში მოკლა თავისი ნათესავი. ეს ისეთი შოკი იყო ამისთვის, რომუალდისთვის. Ну აი საჩამოემხო თავზე, იმიტომ რომ რაღაცა მაინც მამაზე სხვანაირად ფიქრობდა, რაღაც აი ვერ წარმოედგინეთ. ეს კიდე არც ინანიებდა, იცით, აი გახარებული იყო, რომ აი მტერი მოიშორა. მტერი იყო ბიძაშვილი თუ რაღაც ნათესავი, მოკლედ დუელში მოკლა კაცი. განმეორდება ეს მე მის ცხოვრებაში მსგავსი რამ. მოკლედ იმდენად იმოქმედა, რომ აი მომენტალურად უცებ გვინი იყო გადაწყვეტილება, ავიცი აფექტის მდგომარეობაში, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ არ არის ეს აფექტი, ნამდვილი გადაწყვეტილება იყო, დატოვა ყველაფერი და წავიდა მონასტერში. ახალგაზრდა, რა ვიცი, 20 წლის ალბათ. აპოლინარე ინკლასე, ესე ქვია, მონასტერს, სადაც წავიდა, ну, მე დამოვიწყდა, მე თქვა, რომ წარმოშობით რამენიდან იყო, რამე, ესე იგი, უკაცრავად, რა. ხო, შემეშალა, რომის მოქალაქე იყო, მაგრამ შემეშალა, მაპატიეთ, რავენელი იყო, რავენელი, ესე ქვია კიდევაც, რავენელი. ქალაქ რავენაში ცხოვრობდნენ, მოკლედ. მკვიდრი რომაელი კი არ იყო, მკვიდრი რავენელი იყო. მოკლედ რავენაში დაიბადა და აი ამ რავენის ახლოს იყო ეს მონასტერი, აპოლინარე ინკლასე და წავიდა ამ მონასტერში და იქ დასახლდა. მაგრამ მოკლედ ამ მონასტერში რაღაცა ვერ იყო, ესე იგი, აწყობილი საქმე, მკაცრად არ ცხოვრობდნენ ბერები, რაღაც ისეთი მიშვებული სიტუაცია იყო, რაც არ მოეწონა და არა მარტო არ მოეწონა, არამედ დაუწყო ჭკუისწავლებას უყანას, ესე იგი, ეს არ შეიძლება, ეს არ შეიძლება და ამის გამო მოკლედ საშინლად შეიძულა მთელმა მონასტერმა, ესე იგი, ეს და ბოლოს თვითონ ესე იგი ბოლოს თვითონ ითხოვა, ნუ მიხვდა რომ არაფერი არ გამოვა და ითხოვა ნებართვა თუ შეიძლება რომ გადასულიყო ვენეციაში მონასტერში და სიხარულით გაუშვეს, მოკლედ არაფერი, ესე იგი მიცეს ნებართვა გაუშვეს და იქ იყო განდეგილი ცხოვრობდა, მარინუსი ერქვა სახელად და აი ამ განდეგილს დაემოწაფა. მასთან დაიწყო ცხოვრება და დაიწყეს ერთად მათ დაიწყეს ერთად განდეგილი ცხოვრება და შემდეგ ესეთი რამე მოხდა.
რო ისე მკაცრად ცხოვრობდა ეს და ნახე ცხადია რომ ყველა მიცოდა უკვე და მათ შორის მამამაც ხო იცოდა ეს ამბავი და მამამისე მოახდინა მისმა გადაწყვეტილებამ ისეთი შთაბეჭდილება რომ საშინელ სინანულში ჩავარდა და თვითონაც წავიდა მონასტერში და აღიკოცა. აი აღკოცის სახელი ვიცით მამის სერგი. მოკლედ აღიკოცა ბერად და მამამაც მონასტერში გააგრძელა ცხოვრება. ამასობაში ესე იგი ესეთი რამე მოხდა ვენეციაში. Doji, anu esegi esare Venetsiis martveli, gaxta Petre pirveli Orseolo, Orseolo. Aem Petre imisatvis rom es tanamdebuma miego, esegi mokala tavisi mozinaagdege, anu esegi kandidati vinc iqo, uprostoret kandidati ki era cinamorbedi vinc iqo, mokla es Doji da gaxta titon ra. Khoda, nu iseti esegi ისეთი რეაგირება ქონდა, ესე იგი როგორც ჩანს ეს იცნობდნენ ერთმანეთს, ამ რომუალდს, რომ რომუალდის და ამ მარინის და ასევე კიდევ კატალონიაში სან მიგელის ან მიქელ თავრანგელოზის მონასტერი კუქსაში ამისი წინამძღვარი გვარინუსი, აი ამათი ქადაგების შედეგად წარმოიდგინეთ რა ასეთი რა უქადაგეს, რომ ამან ესე იგი სინანულის ნიშნად დატოვა ეს თანამდებობა და წავიდა მონასტერში და აღიკვეცა ბერად. მოკლედ აი განმეორდა ესე იგი ეს მის ცხოვრებაში ესეთი შემთხვევა. შემდეგ 5 წელი გაატარა ვენეციაში ამ მონასტერში უმკაცრეს მარხვაში განმარტოებით ან განდეგილთან ერთად, როგორც მოგახსენეთ, და ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა ამან საერთოდ გარემოებ, რომ ბევრმა ადამიანმა დაიწყო უკვე მასთან მოსვლა და ესე იგი შემდეგ ესეთი, ხო მე ძალიან ეტაპები ესე მოკლედ გიყვებით რაღაცა ძირითად ეტაპებს მის ცხოვრებაში. მამამისი სერგი შეეჭდა, ისე რომ რაღაცა შეორგულდა, რომ რაღაც რამდენად სწორად იყო, ხა ეს რომ ნაჩქარები ხო არ იყო მისი ბერობა და რაღაც და ჩავიდა სპეციალურად მამასთან, ჩავიდა და დაარწმუნა მამა, რომ შეცდა კი არა. ძალიან მკაცრად და იმიტომ კი არა მაინდა მოიცრო ეს რამის შემთხვევა, არა რომ ეს არის სწორი გზა, რომ ესე უნდა იყოს და მამამისიც ძალიან ესე იგი მკაცრი ასკეტური ცხოვრება დაიწყო ეს რა ესე იგი როგორც მოგახსენეთ ესე იგი ეს რავენაში ცხოვრობდნენ. საქმე ის არის რომ ესე იგი მან აირჩია ესეთი გზა რომუალდმა, აი სწორედ ისაც მოგიყევით მე, რომ აი ეს რაღაცა ვითარება იყო, ეს გული უგრძნობდა ამას და ის ხედავდა რომ ერთადერთი გამოსავალი კი თუ მოხდებოდა ეს განხეთქილება გრძნობდნენ, თუ მოხდებოდა კი არაფერი არ უშველიდა ამ საქმეს, მაგრამ აი რაღაცა შერბილების თუ რაღაცა მოკლედ რა გააკეთა იცით, ესე იგი ფაქტიურად მისი დამსახურება იყო ის, რომ დაიწყო მან მთელს იტალიაში გადაადგილება და ბევრ ადგილზე აი ეს გაჩვენოთ მე გამსახულებები ხატები მაინდამაინც არ არის, ნუ სადღაც მე-15 საუკუნიდან იწყება უკვე მისი ფერწერული გამსახულებები, სულ ხელში უჭირავს ტაძარი. იმიტომ რომ აი თითქოს ეს ტაძარი თან დაქონდა. რატო? იმიტომ რომ დადიოდა ესე იგი ეს სხვადასხვა მონასტრებში, დადიოდა და აფუძნებდა ზოგი ადგილზე, აშენებდა მონასტერს ზოგ ადგილზე, იყო აშენებული და იქ შედიოდა და იქ აფუძნებდა წესს, აი ამ არა მარტო იმას რომ ეს ბენედიქტე ნურსიელის მიერ შემოტანილი აღმოსავლური ტიპიკონით რო ეცხოვრათ, არამედ აი ამ კაცრ ცხოვრებას და განსაკუთრებით ესე იგი ძალიან კაცრ, აი როგორც ეგვიპტელი მამები დაახლოებით რო წარმოიდგინოთ რამდენჯერ გვისაუბრე ხო, აი ესე რომ თითქმის იშვიათად ჭამდნენ, ცოტა სვამდნენ, ძირითადად ღვიძარებაში იყვნენ, ლოცვაში და განმარტოებაში და მან ფაქტიურად იტალიაში და ნუ შემდეგ ევროპაში დაამკვიდრა აი ასეთი ცხოვრების წესი, რომელსაც ეწოდება
კინოვია, ანუ საერთო საცხოვრებლის ტიპის მონასტრები, ანტონი დიდმა, პახუმი დიდმა რაც გააკეთეს, ოღონდ საერთო ერთად ცხოვრობდნენ ბერები, ოღონდ ხშირად ერთმანეთს ვერ ხედავდნენ, მარტო ღვთისმსახურებისთვის იკრიბებოდნენ ხოლმე წირვაზე, შაბათკვირას და გამოდიოდნენ კელებიდან, ზოგი მაშინაც არ გამოდიოდა თავისი სენაკიდან, არ გამოდიოდა და აი ესე განმარტო ერთად ცხოვრობდნენ, ოღონდ ერთმანეთს ვერ ხედავდნენ. აი დაახლოებით ესეთი წესი დაამკვიდრა, ფაქტიოდ ამან შეიძლება ქოს რო გადაარჩინა, ესე იგი, აი სულიერი ცხოვრება გადაარჩინა, იმიტომ რომ მე უკვე როდესაც შეიცვალა და როდესაც განხეთქილება მოხდა ეკლესიაში, აი ამ სულიერების სადმე ეს ერთია რომ არასწორი სწავლება, რომელიც თავისთავად მიუღებელია, მაგრამ შედეგები აქვს ამ არასწორ სწავლებას, შედეგები აქვს ის რომ რაღაც დამოკიდებულებები იცვლება, მაგალითად აი ეს მისფერ დაარსებული მონასტერი, ნუ ბევრი მონასტერი დაარსა როგორც მოგახსენეთ, მაგრამ იქ ერთ-ერთი მხარე არის ესე იგი უკვე აი 1005 წელზე ლაპარაკი, ხა სახელებიც რო ჩამოგითვალოთ, რა ვიცი, აი რა ბევრი მონასტერია. Ну, ოტონ მესამე იყო იმპერატორი, ოტონ მესამე დაეხმარა ძალიან, ესე იგი, რავენაში მონასტრის აშენებაში და ხოლმე თაი ბევრი ადამიანი იკრიბებოდა, შემდეგ მას უნდა და უნგრეთში წასვლა საქადაგებლად და ავად გახდა ძალიან, დიდხანს იავატყოფა. Da amişim de ki galde da ise İtalya şikada geba valam brossa ay sahelebs getirdi Arezzo Toskanaşı da ay Arezzo şiru çavi da Toskanaşı iki ko grafi adgilubri bir grafi Maldolus erko sahelde da ay Maldolus amiş çamuslis ჩამოსulis წინ უშუალოდ ქონდა ესეთი გამოცხადება რომ რაღაცა ტერიტორია თავის მამულში ბერები თეთრი შესამოსლით დადიოდნენ. აი ამან იმოქმედა ისე ძალიან ამ ადულსმა რომ მან ეს მისცა გადაცა, ეს მისცა მთლიანად გადაცა რომოალს და აი ამ მიწაზე მან დაარსა თავის ერთ-ერთი ცენტრალური მონასტერი, რომლის სახელიც თვითონ ჰქვია, ესე იგი კამალდოლიელი. ესე იგი კამალდოლი ერქვა და ერქვა ამ ადგილს, სადაც ეს მონასტერი აშენდა, კამალდოლიელი ჰქვია დღეს ერთ-ერთი, ნუ რავენელი, ანუ რომუალდ კამალდოლიელი. აი ეს კამალდოლიელი ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა, მოდის საიდან, იცით? კამპუს მალდოლი, ანუ მალდოლის მიწა, აი მალდოლის სახელი შემორჩა ესე ისტორიას, მალდოლუსის და კამალდოლი და აი კამალდოლში დაარსა ამან მონასტერი, რომელიც უკვე ერთ-ერთი ყველაზე უფრო მის მიერ დაარსებულ მონასტრებში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მონასტერი იყო და რომელიც მერე მოგვიანებით უკვე აქ ლაპარაკია ეს არის მეცამეტე საუკუნეზე უბრალოდ მეცამეტეზე კი არა, აი ხა გიტყვით 1072 წელზე ჯერჯერობით ლაპარაკი 1072 წელია და ალექსანდრე მეორე რომის პაპი მოკლედ ეს იმდენად ჩაკეტილი სისტემა შეიქმნა აი მონასტრის უკვე განხეთქილება მომხდარია ეკლესიაში მაგრამ ესენი არ ღებულობენ ამას გესმით აი ეს ბერები როგორ იცავენ თავს იმიტომ რომ ხა ურჩობაში ვერ ექნებიან ხო დედა ეკლესია და განუდგა ეს ეკლესია ხო ჭეშმარიტებას და ესენი ინარჩუნებენ ამ ჭეშმარიტებას და არიან ჩაკეტილები ვერავინ ვერ ხედავს ამათ და სწორი აღსარებლობით ცხოვრობენ, თუმცა ესე ვერ გამოხატავენ ამ პროტესტს, რაც თავისთავად რა თქმა უნდა არ არის სწორი და მათ ერთადერთი ეს პროტესტი გამოხატეს იმითი, რომ შექმნეს დაკეტილი, დახურული, ესე იგი მონასტრული სივრცე, რომელსაც უწოდეს კამალდოლის ორდენი, რომელიც მხოლოდ მათ თაგან ვინც იქნებოდა პრიორი ერქვათ წინამძღვარი იმას ირჩევდნენ და იმას ემორჩილებოდნენ და ესე იგი რომის პაპმა ალექსანდრა მესამე მიანიჭა მათ ავტონომია ესე რომ ვთქვათ მიანიჭა და დამოუკიდებელი ორდენი გახდა დახურული ორდენი გახდა რომელიც აი გარესამყაროსთან რაღაცნაირად ესე კავშირში არ იყო პირდაპირ მაგრამ ეს შეცდომები ეს ანუ ეს ერესი მოკ ეხა პირველ რიგში ხედავობაში თავისაშუება რა თქმა უნდა და უკვე მეცამეტე საუკუნეში ბერები წარმოიდგინეთ ბერები რომლებიც აი ესე ერთმანეთს თავის დროზე ესე იგი ესე მოღვაწეობაში კი არ ეჯიბრებოდნენ მაგრამ ნუ აი
მოღვაწეობით გამოირჩეოდნენ, ესენი მიწები შეიძინეს, გამდიდრდნენ, მარხვას თავი დაანებეს და გადაგვარდნენ, ესე რომ ვთქვათ რა, საერთოდ რაც გიგხარით, აი მიუხედავად ამ რომ იმიტომ ვიძახი რა ტრაგიკული ისტორია, ეს რომ მოალდის სულის კეთება დაკარგეს. დაკარგეს და შედეგმაც არ დააყოვნა, უკვე კიდევ ცოტა მოგვიანებით რამდენიმე საუკუნის შემდეგ საფრანგეთის რევოლუციას საერთოდ საფრანგეთის რევოლუციამ საერთოდ გააუქმა ეს მონასტრული ცხოვრება და ნუ ახლა კი თითქოს კი აღდგა ეს ყველაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა ის აღარ არის ის სულის კვეთება და ვერც იქნებოდა, ხო? ესე იგი ესენი იკრიბებოდნენ ღვთისმსახურებისათვის რომუალდის დროს, რაც რომუალდმა დაუკანონა და მშვიდ, ესე წერია პირდაპირ ცხოვრებაში, ფსალმუნების მშვიდი გალობა. აი ეს ფსალმუნების გალობა, ჩვენ ადრეც გონდა საუბარი, ცოტა ხნის წინ ბურგუნდიის მეფეზე ვისაუბრეთ, სიგიზმუნდზე, რომელმაც დააკანონა წმინდა მავრიციუსის მონასტერში განუწყვეტელი გალობა ფსალმუნების. როგორც ჩანს, აი ეს აი მონასტრებში ეს ფსალმუნები ესეთნაირად იგალობებოდა. Ну, 1466 წელს აღმოხდა აღმოყვანება წმინდა ნაწილების და ფაბრიანო მონასტერია იქ გადაასვენეს. ახლა მე გაჩვენებთ, ესე იგი, მის წმინდა ნაწილებს. აი ეს არის წმინდა რომუალდის წმინდა ნაწილები. ამცეცები გვაქვს და გაჩვენებთ გამოსახულებებს, რაც გაგვაჩნია. Ну, გვიანდელია Santa Maria delle Angelus წინამძღვარი არის იტალიელი მხატვარი და მინიატურისტი გერარდუჩი. გერარდუჩი. Silvester Lei Gerarducci. Gerarducci. უკაცრავად რაღაც. ენა დამება გერარდუჩი 1329-1399 წლებში იყო ესეთი არის. შემდეგ ეს არის ძალიან ცნობილი მხატვარი ასევე გვიდო პალმერუჩი 1315-1340 აი ესე არის მეტროპოლიტენ მუზეუმში ხა ინახება ეს პორტრეტი ნუ ხატივით არის გაშესრულებული შემდეგი გამოსახულება ეს არის ფრანჯელიკო ეს არის 1395-1455 წლები ანუ მე-14-15 საუკუნეში აი რამდენიმე პორტრეტი აქვს შესრულებული. აი კიდევ ეს არის ფრანჯელიკო და აი ეს არის კიდევ მონასტერში არუშობს ოტონ მესამეს. ეხლა მართალი გითხრათ ეს ვერ გავარკვიე კარგად რატო არ შეუშვა მის მიერ აშენებულ მონასტერში ეს ოტონ მესამე გვირგვინით და აი ეს ისო ფრანჯელიკოს ნახატი ესეც. შემდეგ ეს არის მაიკის სააბატო, უნგრეთში არის მაიკის სააბატო, აი იქ არის ეს გამოსახულება. როგორც გითხარით, აი ბევრ ადგილას არის იმით გამოხატული. კიდევ ერთი რამ გამორჩა, ეხლა ამ ნახატზე გამოხსენე ხოლმე გაჩვენოთ. მოკლედ ხშირად ისახთებოდა რომ არ უყარდათ ხოლმე ბერებს, იმიტომ რომ ძალიან კაცრი იყო, მართალი იყო პირდაპირ და ერთ-ერთ მონასტერში ცილი დასწამეს, საშინ რაღაცა ცილის ამება იყო. და სხვათა შორის თავი არ იმართლა. და არ იმართლა, თავი არ იყო არაფერში, რა თქმა უნდა, დამნაშავე და მიიღო ეს რაღაცა განკვეთეს კი არა, ნუ აი არც ჰქონდათ იმათ განკვეთის უფლება, მერე ამხილეს ეს ბერები, იმიტომ რომ არ ჰქონდათ განკვეთის უფლება და რამდენიმე თვის შემდეგ ჰქონდა გამოცხადება და უფალმა უთხრა რომ არ შეიძლება რომ ესე იგი შენ ეს სასჯელი მიიღო, იმიტომ რომ არ ახარ დამნაშავე და მოკლედ ამის შემდეგ მან მტკიცედ დაიცვა უკვე თავის პოზიცია და აღმოჩნდა რომ არ იყო არაფერში მოკლედ დამნაშავე და აი ნახეთ დახატული აქვს ესე იგი რავენა პინაკოტეკაში არის გვერჩინო 1641 წლის მხატვრობა აბატი ესე იგი ეს თვითონ რომუალდი და აი ეს ანგელოზი როგორც ცემს მისი კვერთხით იმ ესე იგი დამნაშავე ვინც წილის წამებელს მოკლედ შემდეგ ეს არის კამელდოტის მონასტერი კრაკოვი იქ ინახება ეს გამოსახულება ისევ ხელში ეკლესიით და კიდევ ესე იგი ხელში ეკლესიით ეს არის ვიტრი ქალაქი ვიტრი პოლონეთში ქანდაკება დგას მისი ესეთი
და ბოლოს უნდა გაჩვენოთ ეს არის მონასტერი სოფელ იზოლდა ფოსარაში კუკოსთის ძირია სანტა მარია სიტრია სააბატო რომელიც მისი აშენებულია ერთ-ერთი მონასტერი და ბოლოს აი სადაც გადაასვენეს მინა ნაწილები ეს არის ფაბრიანო იმ ტაძარში ესე გამოიყურება მისი სანაწილე აი ნუ მე კი ამიცი დღეს დაგემშვიდობებით შეგახსენებთ რომ დღეს იყო მოციქული იუდა ხორცელა ძმაუფლისა ანუ იგივე თადეოსი იგივე ლებეოსი მისი ხსენება არის რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანი რამ დამავიწყდა უბრალოდ კი არ დამავიწყდა ამ მოთხრობაში ხომ მოგიყევით ჩემს ეპარქიაში ამყოფი კარში ქალაქ კარში და ეს რაღაც ძალიან სასიხარულოა. შემდეგი ვისაუბრეთ ნუ გაჩვენეთ ესე იგი ნასაუბრები საუბარია 32 წმინდა იოანე მაქსიმოვიჩი და ბოლოს ჩვენ ვისაუბრეთ წმინდა რომუალდის შესახებ, რომელიც იყო მონასტრული ცხოვრების განმამტკიცებელი და დამაარსებელი არა, მაგრამ დამაფუძნებელი. შეგვეციო სამ წმინდანების მადლი, ერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი.